Ზამ შეგვიცა პირველში ძალიან ძალიან დიდი მადლობა თქვენი მოსვლისთვის და დაინტერესებისთვის. ინდიკოს ბოლო ნომერში გაიბეჭდა ნინო ლომაძის სტატია, რომელსაც ჰქვია მელაპარაკე. და ეს სტატია არის სუიციდზე. ან შეიძლება უფრო ზუსტად ვთქვათ, რომ მოზარდების სუიციდზეც კი. და ერთ-ერთი იდეა, რომელიც ამ სტატიაში არის, ესეთია, რომ მოსმენა და ლაპარაკი ყველაზე მნიშვნელოვანია და შესაბამისად ვიფიქრეთ, რომ და გადავწყვიტეთ, რომ ეს თემა, ამ თემაზე საუბარი და ლაპარაკი ფრონტლაინ კლუბშიც გაგვეგრძელებინა. მოკლედ დღეს ჩვენი საუბრის თემა არის რა ვიცით და რა არ ვიცით სუიციდზე, ან საერთოდ რამე უნდა ვიცოდეთ სუიციდზე. და ჩვენი სტუმრები არიან ჟურნალისტ ნინო ლომაძე, ავტორი სტატიის, ფსიქიატრი კაჭონია და ფსიქოლოგი გოჩა გოშაძე. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით და გაგუზიარებთ თქვენს გამოცდილებასაც, რჩევებსაც და ნინო აღმოჩენებს. და ალბათ პირველი შეკითხვა შენთან მექნება, საერთოდ რატო გადაწყვიტე ამ თემაზე მუშაობა, რა იყო მიზანი? რატომ გადაწყვიტე, რომ მე ვიცი, რომ ძალიან დიდ ხანს მუშაობდი სამითვე თითქმის იკვლევდი ამ თემას მეტიც და ვერ ადამიანს შევხვდი გმირებს მათ შორის, რა იყო ეს საწყისი წერტილი, საიდან დაიწყო? Ну, დავიწყებ ერთ-ერთი შემთხვევით დაინტერესდი, რომელიც გაშუქდა მედიით. და არაფერ დავიწყე მე 13-ზე ფიქრი, რა ვიცით, რა არ ვიცით და რა გზები არსებობს, რა ვიცი, სუიციდის მაგალითად თავიდან აცილების რა შანსი არსებობს. და დავიწყე გმირების ამ ისტორიების მოგზაურობა და საკმაოდ რთული აღმოჩნდა. ძალიან ინტიმური და ძალიან პერსონალური ამბავია და ამაზე საუბარს ყველა ადიდებს თავს და ამიტომ ყველაზე დიდი დრო მეგონი ამას დავუთმე, რომ მეპოვნა ადამიანები, ვინც ღიად ისაუბრებდნენ თავიანთ პრობლემებზე. თუმცა საჯაროდ სახელის გვარის გათქმაზე არავინ თანახმა არ იყო. ისიც ესეც იმ მთავარი პრობლემის მიზეზია, რაც მეგონი ამ თემას ახლავს და ეს არის სტიგმა, ხო, არავის არსურს, რომ ამაზე ესე ხიათ აკადემიკოსად ერთ-ერთის მოწვევა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იყო თქვენ აი ამ ცდელობის შემდეგ, როგორ ხდება გააზრება ამ პრობლემის, როგორ ხდება თემაზე გარემოსთან, არჩი ახლობლებთან, ოჯახის წევრებთან, სამსახურში მათ შორის საუბარი და და ამაზეც თავი შეიკავეს, მოკლედ არავინ არ დაგვიწყდა. მიზანი იყო დაგვენახა ეს პრობლემა. ჩემი მიზანი ეს იყო, რომ დამენახა რეალურად რა როგორ მიდის ადამიანი, არ ვიცი, ამ გაწოდებამდე და შემდეგ როგორ იწყებს თავიდან ცხოვრებას ამ ცდელობის შემდეგ. ეს იყო ჩემი მთავარი კითხვა. ამ ისტორიებში ჩანს რეალურად მთელი ეს პროცესი, როგორ ან ამ გადაწყვეტილებამდე და რა ხდება ამის შემდეგ, როგორ პოულობენ აქცი შანსებს, პერსპექტივას შემდეგ ცხოვრების გაგრძელების. და ერთ-ერთი პირველი ისტორია არის თინეიჯერი ბიჭის, რომელიც იწყებს იმედა ფიქს, ანუ ვინ არის, რა არის და ეს პუბერტატის ასაკის დამახასიათებელი ეგრეთი და არის ფილოსოფიური ასე ცოტა ხიანო არ ვიცი. და ერთი სიტყვით, თითქოს ესე არაფერი დრამატული მის ცხოვრებაში არ ხდება, განსხვავებული თქვა სხვა მოგზაურების ცხოვრებისაგან, უბრალოდ არის თქვა მეგობრებთან რაღაცა გართულებული ურთიერთობა, არის იმედ გაცრუება, მაგალითად სკოლაში აქვს რაღაც ეს იმედ გაცრუებები და იწყებს ფიქს რა აკეთოს ცხოვრებაში და დარდობს ძალიან ამ ეკოლოგიაზე და გლობალურ დათბობაზე და ფიქრობს, ესე იგი, ამ დაუდაბნოებულ არეალებს ითვლის და თქვათი ითვლის წლებს, როდის დაიტბორება რაღაცა ხმელეთის დიდი ნაწილი და ეს ძალიან ესეთი ნეგატიურ საინფორმაციო როლში ფიქსებს თვითონ თავს.
და ბოლოს ეს მოტივი, რაც შეიძლება ბოლო ფიქრი ეს არის რომ რა აზრიებს შენ ცხოვრებას, თუ კი ამძიმებ კიდე რა ნაში რა ქვია, ვაგზინებ ამ ვითარებას, ხელს აწერს არის შესაძლებელია შემიძლია გავაკეთო კიდე უფრო აჩქარებ ამ პროცესს და რა აზრიებს ჩემს სიტუაციას. აქამ აქარის თანყვება რა ხდება გარშემო, ხო იტედება სახლში, რაღაცა სამი თვის მანძილზე, აგრეთვე საფაბეთის სკოლაში, არის კონტაქტება ვთქვათ მეგობრებს, ოჯახის წევრებთანაც წყვეტს კომუნიკაციას და ნუ სამი თვის შემდეგ აქვს მცდელობა. და შემდეგ როდესაც პირველად კონსულტი ამბობს, რომ ერთი კიდევ კარგი გადავრჩი და მერე იწყებს უკვე ფიქსად გაგაცხოთ და ძალიან ადვილად პოულობს მიზეზებს, რის გამო ღირს ცხოვრების გაგრძელება. ისე ადვილად, რომ მე თვითონაც უკვირს. და ეს აი მედიკამენტოს ინტოქსიკაცია. მიუხედავად იმისა, რომ სტატე რამდენჯერმე წავიკითხე და ნინოსაც რა თქმა უნდა რამდენჯერმე ვაპარე, მაინც არ მოქვს ესე ზუსტი პასუხი, მაინც რა არის ეს სუიციდი, არის გადაწყვეტილება, არის არჩევანი, ეს არის ფსიქიკური აშლილობა. აბა უკვე თქვენი აზრი მაინტერესებს. საიდან იწყება და როგორ იწყება სუიციდზე ფიქრი თუნდაც და ესე კითხვაზე მასოს ფსიქოლოგს და ფსიქიატრს ჩვენ რეალურად ფსიქიატრს ვიყავთ ფსიქოლოგი რომელზე პროცესს არის და ზღვის და არჩევება ამაზე საუბარი ეს არის ძალიან კომპლექსური პრობლემა რომელსაც ისა ძალიან ბევრი მიდგომა არის, რომ აი რატომ და როგორ და ჯერ მარტო სუიციდის გამარტების 29-ე მსოფლიო ჯანმრთელობის ორგანიზაციას გამოთავდა, მაგრამ არის კიდევ ისეთი პრაგმატული მიდგომა, რომ არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი რატომაც იღებს ეს გადაწყვეტილებას და ჩაგის ამ ხმედებას, ხო და რა შეიძლება გამოგდეთ, რა შეიძლება გამოს არის მიზეზი და რამდენად ეს უნდა გამიხილებდეს რაღაც როგორც ზოგადი პრობლემა თუ ინდივიდუალურ ჩელში უნდა შეხედოთ ამას ყველაფერს. ხა ზოგადად, რა თქმა უნდა, ძალიან მეური დიდი ცოდნა გაგონილი. სუიციდის ფაქტებთან დაკავშირებით, რატო შეიძლება თქვა რის ფაქტორები, ნიშნები და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც ლაპარაკეთ ასე კონკრეტული მდგომარეობის გადაჭრაზე, კონკრეტულ შემთხვევასთან როდესაც გვაქვს, რა თქმა უნდა, ეს უნდა უშუალოდ ძალიან ინდივიდუალურ ჩელში შეხედოს განხილვა. აი, იგივე თქვა ამ შემთხვევაზე ნინო მოყვა, ხო? პირადად ჩემთვის ძალიან თვალსაჩინო არის ამ დეპრესიის ნიშნები. იზოლაცია ადამიანის განჩაკეტვა. ხო, ანუ წავიდა თავის სამყაროში ადამიანი, იმიტომ რომ ეს ეგზისტენციალური მასალა ძალიან გამოხასებული დეპრესიისთვის, სწორედ ეს რაღაცნაირად გითხრებს აი ამ ძიმე განცდებში, როგორ და რაც თავარია, ყველაფრის ხედვა მიდის აი პესიმისტურ ჭრილში, ყველაფრის შენ საკუთარ თავთან დაკავშირებით და ჩემი წარსული არის აწყოთ რომ მე ყველაფერს პესიმისტური ხარ და პლუს კიდევ თუ რა მეხდება შეცდომ ამასაც ხოლმე ნეგატიურ ჭრილში იყურა. საჩვენებს ძალიან ესეთი გაზოვადი მეთოდებით არის და დადასტურებული როდესაც ადამიანს როდესაც დეპრესია აქვს ან ჩვენებია თქვა სხვადასხვა სურათებს ან თქვა სხვადასხვა სახის გამომეთვალებას ის არჩევითა მხოლოდ ძიმე შინაარსის სურათებს, რომ ძიმე ემოციის გამომხატვალ სახეებს ამოყოს. აი მისთვის რაღაცნაირად თვითონ ეს მუქდება ყველაფერი, ძიმდება და მუქფერებში ხედავს და აღიქოს ყველაფერს. რა თქმა უნდა, ეს არის უკვე მის ნიშნები, რომლის დროსაც იგი ოჯახის წევრებმაც აი ამ ნიშნებზე ცხიან საუბრობენ, ხო და რა არის ნიშანი, ხო? ნიშანი არის სწორედ ეს ცვლილება მის ქცევაში, ხო? ჩაიკეტა ადამიანი რაცემ კითხვა დაიწყო და თანამკითხვის გამო ის თქო რაღაც კონკრეტული მიმართულები წავიდა, ჩაეფლო აი ამ აზროვნებაში და აშკარად მისი ურთიერთობები გაუარეს და თავის გრუპების მასო ჩვენს ესე ძალებში დამახასიათებელი ნიშანია, თქო ეს ურთიერთობების შეცვლა. პიროვნების ცვლილება, პიროვნების ქცევის ცვლილება, პიროვნების ემოციური და რაღაც ცვლილება, რასაც უნდა ჩვენ მივაქცეთ. თუმცა აქვეები გაქვს, ყველა ზარ არის ამოცილება, ნიშანი ზე ადამიანი მივა ახალგაზრდებამდე. კიდე უბრალოდ ეს ნიშნავს, რომ მას პრინციპში პრობლემა აქვს და დახმარება, რაღაცნაირად შეიძლება ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება, ხო? კოჭა, რა
შეიძლება დაუსრულდე სუიციდს შენთან ადამიანი ან ხო მოგვეცით ეს განსაზღვრებას თქვენ თვითონაც ხო საერთოდ თვითონ ყველაფრის სტელობას ყველაფრის ხო აი თავის მოკლეს სურვილს ან იდეას შეიძლება თუ არა დაუსხლტე ან რანაირად შეიძლება რომ დაუსხლტე დახმარების გარეშე შენ შენ თვითონ ან დახმარებით და ალბათ ძალიან ბევრი პაციენტი ყოლიათ რომელსაც მიუსწარით შეიძლება იყვნენ ისეთები რომ ვერ დაეხმარეთ ბევრი სწავლა ყოლია მოიწყალი კონტექსტი შეიძლება განხილოთ ზოგი საუბარი არის სულიციტი ან თუმცა უბრალოდ სიტუაციას და როგორც თქვამი არის ყველა გენი თავის მოგადარი უბედური უყვარ ყოველ ოჯახს თავის მოგადარი უბედური ეს ისტორიის თუბია ამიტომ ამისი განზოგადება საერთოდ რომ დაუშვათ აი ეს ნიშნები უბედური ნიშნები დაუშვათ ეს ის ნიშნები თქვი ვარჩან თქვენდება ეს ალბათ დაუჩო შეგვიძლია თქვა დეპრესია. და ეს შეიძლება გამოდის. კითხავს. ხოლმე პირველ მოძებნოს დაუსაუბრას შეიძლება, მაგრამ ჩვენ მაინც არ უნდა კონკრეტული ნიშნები ეს ადამიანი ჩაიდეს. თუმცა არსებობს გარკვეული გარკვეული მარკერები მაინც არსებობს. როგორც რამდენად საჭიროა ამ მარკერებზე საუბარი ეს წარმოს. იმიტომ რომ საერთოდ სუიციდს აქვს ერთი ძალიან დიდი უარყოფითი თვისება. ეს არის სურდოს გადამდები, ძალიან გადამდები. როდესაც ადამიანმა იცის, რომ დაუშვათ მისმა მეგობარმა ჩაიდინა სუიციდი, მით უმეტეს თუ ეს წარმატებული სუიციდი, წარმატებული მომენტია. ახორციელებული. წარმატებული შეიძლება ჩაითვალოს, თუ მან ჩაიდინა სუიციდი და გამოვიდა და მან შეცვალა თავისი ხედვა, ცოტხალი შეცვალა და კონი ესეთი შემთხვევებიც. და ვარ გაგო სწორ მაგრამ თქვენ თუ დააკვირდებით ზოგადად ამ თემაზე ეს თემა რომელიც პირდაპირ კავშირი შეიძლება გეთანაზიას და როდესაც შენი სუიციდი სტრატეგიულად საკეთებ დაბო ორგანიზაციას სადაც დაკანონებულია ანუ შენ მოთხოვნა გაქვს გეგმოვანდეში რომელიც უგუნდას კომენტეს ეთანაზია, რომელიც შეიძლება საკმეოა, როდესაც გადატანი ჰქონდა მძიმე ტრავმები და მისი სიკვდილმდომარეობა უაღრესად რთული იყო და არ უნდა მას ცოცხლად და ჰქონდა სერიოზული მოთხოვნა ეთანაზია გამოკეთდა. მას ხაუკეს. ჩვენთვის რამდენი მისაღები არის? გუდმა ვერ აკეთოთ ეს ჩვენთვის არ არის საჭირო. ჩვენი ქრისტიანული ქვეყნისთვის ეს მისაღები არ არის. მე როდესაც ამ კითხვას ვაბი უფრო არა პროფესიონალის, ასე ვთქვათ, ობიუაწერის პოზიციიდან კითხულობდი. ყველას ჰქონია რაღაც იდეა, შიში ან რაღაცნაირად ვფიქრი ამ იდეაზე. მე მგონი ყველას, ხო, მაგრამ ვიღაცები ამას აკეთებენ და ვიღაცები არა და აი ის ადამიანები გამოყავით ჩვენ ესეთი მახასიათებელი ზუსტი მახასიათებელი ვთქვათ რომ კიდე უშე ეს ადამიანი მას აქვს ეს ნიშნები და აქედან გამომდინარე პირდაპირ
თქვათ, რომ სულ კორელაცია არის, რომ ეს ადამიანი ნამდვილად ჩაიგდეს სუიციდის. საშიშროება არის. უბრალოდ, რეალურად, ეს ნამდვილად ჩაიდეს თუ არ ამას, ვერ გავიგე. ისიც ძალიან საფიქრებიანია, საერთოდ ეს თემა, რომ დავუშვათ, შარშანი იყო ამდენი, ვისიც ამდენი იყო, ეხლა ამდენია, და დავუშვათ, მინიმალში ვცდილობთ შევამციროთ. ეს ყველაფერი, ეს არის რაღაცნაირად სახელმწიფო პრივი ხედვარი და რაღაცნაირად ამ პრობლემიდან ამაღლებული ხედვარი, კი ბატონო, ეს უცხოა. თავის ადგილს, თუმცა ყოველი შემთხვევა, ყოველი თითეული შემთხვევა არის ცალკეული შემთხვევა და ცალკეული პრობლემა და ცალკეული ადამიანის პრობლემა. მოხსენებული. ასე რატო ამბობთ თქვენ პროფესიონალები, რომ ამაზე ჯობია ვილაპარაკოთ და წეროთ. ერთი მხრივ გვეუბნებით ამ რჩევას გვაძლევთ და მეორე მხრივ სულ გამონაკლისებთ ან საქმეს. არა, უბრალოდ ინდივიდუალურ შემთხვევაში ხო ესე გამონაკლისს არ ვიტყოდი, იმიტომ რომ ინდივიდუალურად ეს არის ძალიან არ არის ესეთი მარტივი პრობლემა, რომელიც უგულებელ ყოფა უკრაინა ქონდეს საზოგადოებას. და მითუმეტეს რა სახელმწიფოს, როდესაც რომის პლუსი შეიძლება სახელმწიფოა. ერთი რო არის ადამიანი, რომელიც ასრულებს ესე ცხოვრებას და მეორე არის ის გარემო, ხო, მისი ოჯახის წევრები. ეს არის ძალიან სერიოზული ტრაგედია, პარი ესეთი მონაცემი, რომ თუ თქვა ერთ უკვე გარდაცვლილ ადამიანზე შეიძლება რამდენიმე ეს თქვა ადამიანი მძიმეს მდგომარეობაში ვარდება. ხო, იმიტომ რომ ეს მთელი ოჯახისთვის ძალიან მძიმეა, მისი მეგობრებისთვის, აი როგორც ბატმოგეშან აღნიშნეს, გადამდები კი არა, ძალიან მძიმე ემოციურად ასატანია და ჩვენ ვიცით შემთხვევები, როდესაც თუ ოჯახში ხდება ისეთი რამ, აქ უკვე ითვლება მისი ოჯახის წევრები გარკვეული რისკის ქვეშ არიან, იმიტომ რომ ოჯახური გამოცდილება არ უნდა მივაციოთ ყურადღება აუცილებლად და ეს ჩვენ იმას კი არ ვამბობთ, რომ ეს ადამიანი რახან აქვს ეს პრობლემის აუცილებლად ამას, მაგრამ თუ არის პრობლემები, იმას უნდა დროზე მიიქცეს ყურადღება და დროზე რაღაცა ჩარევა განხორციელდეს, რომ თუ მიდის პრობლემა არ ქონდეს და მით უფრო იმ პრობლემას შეიძლება მიდი ყვანოს, აი ესე ძიმე შედეგი ქონდე, ხო? როდესაც იცით, რომ ოჯახში თქვენ გენეტიკაში არსებობს დიაბეტი, უკვე სიტყვის გარკვეულწილად მზად ხართ იმისთვის, რომ შეიძლება თქვენს დიაბეტისკენ ქონდეთ მიდრეკი, გარკვეული მიდრეკი მოკო. უცე დაუშვათ ფსიქოთერაპიის დროს, ან საერთოდ რაღაცა კითხვების დროს, აღმოჩნდეს, რომ თქვენ ოჯახურ ხელში ვიღაცა ჩაიდინა, ცდილობ. ეს უკვე ნიშანია იმისა, რომ ამ ადამიანში შეიძლება ცოტა უფრო მძაფრად არსებობდეს მართლმადიდებლობისკენ მიდრეკილება, როგორც დიაბეტისკენ მიდრეკილება იყო ისეთნაირად. იმიტომ რომ მან უკვე იცის, რომ მაგალითად ჩემ გვარში ვიღაცა უკვე ჰქონდა ამ ცდილობა. ანუ ვიღაც ჩემი ასე ჰქონდა ცდილობა. მე ავდა პაციენტი, პაციენტი მართლმადიდებლობა ოჯახი, რომელიც შვილმა ჩაიდინა დაასრულა სიცოცხლე. ამას მოყვა ორი ადამიანი, ორი მეგობრი. ეს იყო კოშმარი, იმიტომ რომ ვერ გავიგეთ ამან რატო ჩაიდინა. საერთოდ ეს პრობლემა, რომ გავიკოთ. საერთოდ ამას ესეთი წერილო მდუმარე გლოვა, იმიტომ ჩვენ ვერ ვეკითხებით იმას ვერაფერს. თუ მე ჩაიდინა ეს სუიციდი და ვეღარაფერს ვეღარ ვეკითხებით, რატო ჩაიდინე, როგორ შეიძლება დაქმარებოდა, აი ყველაფერი მიდის იქიდან, რომ ოჯახი ამ შემთხვევაში ეძებს ვიღაცა ადამიანს, რომელმაც იმან უბიძგა, იმან აიძულა, აიძულა, უბიძგა და ერთულა. ამ
თვითონ ძიებას ეგ ეგ ოჯახმა კი ამ შემთხვევაში ჩემ შემთხვევაში ხო რომ ეძებდნენ ვიღაცას მაგრამ აი ამ ძებნაში ვიღაცას ეძებდნენ უცოდ კიდერთო მოიკუთვნე კიდერთო ხო გადაგულად მოიკუთვნე და საერთოდ ამ ამიტომ ეს თემა ძალიან აქტუალური თემა არის პრინციპში უშიშდება ეს თემა თუმცა ანუ ძალიან მთხრივი თემა ძალიან მთხრივი ნინო აი ამ სამი ისტორია სამი სხვადასხვა ადამიანის ისტორია და ბევრი არის რომელიც არ შევიდა ხო სხვა შემთხვევით ჰქონდა რა დაინახე გასაგებ მის რომ არ ვაზოგადებთ ამ თალსახათო ამბობთ და ესე ხახდებით იმაზე რომ ყველა შემთხვევა უნიკალურია და არ ზოგადდება ერთი შემთხვევა და მიზეზებიც ხო მაგრამ თუ დაინახე რაიმე ლოგიკა ან მსგავსება როდესაც ცდელობა არ ხდება სუიციდი ატყობენ თუ არა ოჯახის წევრები ამას ან რატომ ვერ ატყობენ თუ ვერ ატყობენ როგორ ტიპურად როგორ რეაგირებს გარემო და ყველაზე ახლობელი ადამიანები აი ამ ძალიან კრიზისულ სიტუაციაზე რომელიც უძოს წინ უძოს ამ ქმედებას თუ ამ ჩანაცემს მეც საერთოდ ინტერვიუში ფსიქიატრს ეს აი ძალიან კარგად ამიხსნა მეც არ მესმო და აი როგორ შეიძლება რომ თქვა მიხვდა რასთან გაქვს საქმე და ამიხსნა ესე რომ არსებობს რისკ ფაქტორები რომელიც მაპროვოცირებელია და განაწყობს სუიციდისკენ და არის შემაკავებელი ფაქტორები რაც და აი ამ ფაქტორების ბალანსი განსაზღვრავს რეალურად სადამდე მივა ეს ადამიანი მივა თუ არა ამ გადაწყვეტილება აი ეს ისტორიები რაც მოვისმინა არა უბრალოდ აი ეს ისტორიები რაც მოვისმინე იყო ну ცალსახად თვითონაც ამბობენ ოჯახის წევრებიც ამბობენ რომ აი შემდეგ უკვე ამ ცდელობის შემდეგ ყველა ამბობს რომ იყო ნიშნები აი ვატყობდით ამ ქცევის ცვლილებას ბევრი ნიშანი იყო რომელსაც არ რეაქციის ყურადღება ცოტა ისეთი ნათქვამია მაგრამ არ ჩათვალეს აი განგაში საბაბად და აქ არის კიდე მეორე ამბავი ესე იგი იყო რა ნუ თითქმის ყველასთან იყო საუბარი იმაზე რომ ყარი მიმართოთ სამეცნიერო კონსულტაციისთვის სპეციალისტა ყველა შემთხვევაში მიიღეს განწყვეტილება რომ არა ჩვენ თვითონ მივხედავთ ჩვენ თვითონ მივხედავთ და ნუ დასრულების შემთხვევაში ყველა ისტორიაში ეს პასუხი მოვისმინე რომ მე თვითონ მოვერევი აი ყოფილა ამ თქვენ პრაქტიკაში, ამ თქვენ პრაქტიკაში შეგყოლოდეთ საკუთარი ინიციატივით მოსულ ადამიანს და უთხრათ რომ მე მაქვს ესეთი ფიქრები და დამეხმარებს. თუ როგორც წესი ეს ოჯახის წევრების დახმარებით ხდება. არ ფსიქიატრიის პრაქტიკაში საკუთარ შეიძლება შემთხვევაა, ესე თქვენ ჩვენ თანამედროვე დამოწეთ დეპრესია. უბრალოდ ძალიან კარგ თემას დაიწყეთ საუბარი, ეს რა ამაზე რომ ვისაუბროთ, ერთად შეგვიძლია სტიგმა. სტიგმა როც არსებობს ფსიქიატრი, ფსიქიკური გომარობის პირად ადამიანს რომელსაც სულ ამას ვინმეობენ, რომ მაშინაც როდესაც აბსურდა გაუსაძლისი გომარობა, თვითონაზე აკარგებს მოსიგნალებს და ოჯახის წევრების ძალიან კარგად აღსნაგებს, რომ მას ფსიქიკური პრობლემა, უფრო ფსიქიატრთან მიმართ, ფსიქიატრი, ფსიქოლოგი, სპეციალისტი ესე თქვა, რა ადამიანს რომელსაც იცის და რომელსაც შეუძლია სათანადო დახმარების გაწევა, ხო? მიმართვის მიმართ არის ძალიან ისეთი ყარი წინააღმდეგობა. რომ ახლა მე გიყვარა ფსიქიატრთან მივიდე. იმიტომ რომ ფსიქიატრის მე ფსიქიკური ჯანმრთელობის მე სწორედ ესე დამოკიდებულება რომ უნდა იყოს აუცილებლად ფსიქოზი და მხოლოდ ამ შემთხვევაში თუ ადამიანი ძალიან წობიდან და სულიად არადეკვატურად იქცევა, სულიად გაუგებარია მისი ქცევა, ჰალუცინაციები გამოსული, სხვა შემთხვევაში ესე იგი ფსიქიატრი არ ჭირდება. ამ დროს სწორედ ის მდგომარეობა, როდესაც ადამიანს უჭირს თავისი ემოციების და ცხოვრების კონტროლი, ეს არის დეპრესიული მდგომარეობა, აი აფექტური, ესე თქვა, დაშლობები, რომელშიც შეიძლება ოღონდ შერეული მდგომარეობები, დეპრესიული ეპიზოდები, ასევე ასე ვთქვა, დისფორია, რომელიც ან ამახასიათებელი წარმოქმნებში არ გადავდეთ და უბრალოდ ფსიქიატრი არის ფსიქიკური აშლილობები, რომელსაც ჩირ შემთხვევაში ჭირდება სწორედ სპეციალისტის ჩარევა.
ადამიანს როდესაც აქვს გამოცდილება, თქვა დეპრესიული ზოდი კარგა გადაიტანეს და იმართეს ფსიქიატრს და რეალურად დაინახეს, რომ მიმართვა მათ უშველა. ხო, მე შემთხვევაში ისე ძალიან მშვიდად და ცნობად მიმართავ უკვე თავის ექიმს და სპეციალისტს. ასე რომ, რა თქმა უნდა, ჩვენ ბავშვებს გამოცდილება კიდე უფრო სკეპტიკოთ ხო რა, მაგრამ ჩვენ ვალდებულები ვართ ნებისმიერი პაციენტი, რომელიც ადამიანი, რომელიც ჩვენ მოგვაკითხავს, ეს პაციენტია თუ თეშთაერთ მოსული, კერძო პრაქტიკამოს ავტობში როგორ სოციალურ სტაციონარ პაციენტი, რომელიც მე მომართავს, მე ვალდებული ვარ შევაფასო რისკი. სუიციდის რისკი არის თუ ნებისმიერი რაღაცა ძალადობები ტენდენციების რისკი აუცილებლად ვალდებული ვარ შევაფასო და სხვათაშორის არის ესეთი დამოკიდებულება, რომ ეშინია სამედიცინო ვალდებულება აქვთ არამარტო ფსიქიატრს, არამედ ოჯახის ექიმსაც და ოჯახის ექიმსაც ერთად შილად ეშინია კითხვის გასმა, ხო არა გაქვთ ესეთი აზრები, ხო? იმიტომ რომ გონიათ, რომ ამით პროდუცირებას გამოიწვია. პირდაპირ წერია, არავითარ შემთხვევაში ეს პროდუცირებას არ გამოიწვია, თუ ადამიანს არ უფიქრია და არ აქვს არანაირი აზრი, ხო? და თუ უფიქრია, დახმარება შეიძლება პირიქით შენ თუ გახსნი მას და კითხავ, რომ აი ხო ხო ესეთი აზრები ხო არ გაზაი, იმას აძლევს შანსს, რომ შენ დაგივაპარაკოს. იმიტომ რომ ეს არის, რომ იმას უჭირს ამაზე, ის აცნობიერებს, რომ რაღაცა ისეთი განცდა აქვს, რაც ეს ადვილად ვერ მხოს ხო სხვა ადამიანებს. ამიტომ ეს უნარი ყველა ექიმს უნდა ქონდეს და მეთოდებს ფსიქიატრს და კონსულტანტს, თერაპევტს, რომელსაც უწევს ადამიანებთან ურთიერთობა. ჩვენ და ყველა ჩვენი ფილოსოფიის დავინახოთ. ფილოსოფიის დავინახოთ სიამოვნებით, იმიტომ რომ სოციოლოგიის რომელიც აშკარად გამოყოფილი არიან. ვიცი რა დემონსტრაციები ბოჭი გამოყოფილი ეს კონფლიქტი, მაგრამ ცნობილი არის რეალურად არ უნდა იყოს. ზიანი კონფლიქტი გამოყოფილი უნდა იყოს. ჩილოც და დაუშვა უნგრეთზე ავიოთ. პირდაპირ აფეთქება მისცა უნგრეთში სუიციდის გავრცელება სიმონერა. უძებს ქრეა პროექტი. არ მიყვარს ხოლმე უნდა საუბარი, იმიტომ რომ მე მოძებნე მე მოუსმენავს და მე ჩაჩაკმებია ჩიჩნები ნარტონი ისე რაღაცა და ფაქტიურად გამოგდის რომ რაღაცნაირად, მაგრამ ხო რაღაცნაირად მიზნება. არც ვიცი რა. თუ არ ამაზე კინოზე გადაიღეს, ბლეკ სანდე, ეგეთი კინო არსებობს, როგორც ეს არის ერთ უნგრელ კომპოზიტორის მიერ დაწერილი მელოდია, რომელიც ბრუნო თვითონაც სუიციდი დაამთავრა თავის ცხოვრება, მაგრამ ითვლება, რომ ეს სიმღერა არის სუიციდის მაპროვოცირებელი სიმღერა. ჯერ ძალიან ბევრმა უნგრელმა მოიგო, ძალიან ბევრმა გერმანელმა მოიგო. და მას მიყვა ძალიან ახალმაზევანდიანი ვაცკი მეხუთე თავი, სადაც იყო ყველაზე უფრო დიდი დაინტერესება ამ კინოს. და კინომაც კი პროცენტია. ხო, ანუ მედიას ძალიან მაპროვოცირებული თემა. ფილოსოფოსი კიდე რატომ მინდა? კარგი იქნება გიორგი გვეთოთ მაგის შეფრებო. იმ გონი ნეტარი აუგუსტინეს აკრძალვიან მოდის, ხო გიორგი? ერთ თემა. მეხუთე საუკუნე. ხო. როგორც თქვა, რომ არსებობს ციგრი, ამიტომ რომ არისტოტელემ თქვა პირველად. ხო, არისტოტელემ. რომ ეს ეკონომიკური ისაა.
Антихристиянობაში რო გავრცელებული ფილმი. ანუ ქრისტიანები იყავდნენ მასიურად, მასობრივად თავს. რომ ზემელი ეს გამითარის რო ჩული წმინდის მოვადეს, აფერი გავსირა იყოს, მე მოიყოს. ამ თავიდან იყო პირიქით, რომ ეწირებდნენ შეხვლად და თავისუფ საკუთარი ნებით იღებ სიკვდილს. არა იმიტომ რომ ვიღაცა გაცანოს, არამედ ჩემი თორმე იყო. ეს პრაქტიკა რო ამ პრაქტიკის იყო წინააღმდეგ ძოვა ეწერო. ნუ მე გონი Augustine da negli nostro processo di Ares da tanto di questa situazione qua però abbiamo problemi io ho da rabbia cioè qualtis qualsi si chiedevano romi logorici qual c'è tutto e c'è che realura si prima da ostileva qualtis proprio qual dreva qual rame cioè qual rame vici qual rame cioè qua რა ვინი სიკვდილს გამოსწორა. კი, მეტყვით რომ ეს სხვა არის, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ ამ მომენტში გაიღვიძებთ და ასე შემდეგ. მაგრამ რეალურად თქვენ ამ მომენტში სრულად იტიშებით და შეიძლება არაფერს არ გახსოვდეს. ისევე როგორც თქვენი ოპერაციის დროს. იმ მომენტში თქვენ მიდიხართ, არაფერს არ გახსოვთ, ვერ ფიქრდებით და შეიძლება უკვე დამწერებული. ანუ ჩვენ სიკვდილს გამოსწილება როგორც ასეთი, რა ანუ როგორც ასეთის სიმბოლიზმი, აი, ჩემი არ ყოფნის გამოცდილი. ასეთს. ვაჩო. საუბარი არის იმაზე, თუ რამდენად და ფილოსოფიაში იმ მაგითო ჭირდება, რომ რამდენად ჭირდება საერთოდ ამ ცნობიერების შეცვლის მდგომარეობების ასე რმა და კიდევ უფრო სიღრმეში შესწავლა. თუმცა ექსპერიმენტატორების ზღვა რაოდენობა არსებობს თანამედროვე სამყაროში თუმცა რომლებიც სიკვდილს ეთამაშებიან. როგორ თავდება მე ხან ისე თავდება ხან ასე თავდება ზოგს რაღაცა გამოსდება გამოორდა ჩერდება ამ ძებნაში ზოგს მე გამოაქვს შესაძლებლობის გამოცდილება და თქო კიდევ რომ არ წავედეს და კიდევ და კიდევ კიდან ცოტა კიდევ ერთ. ამესმის და ეს ძალიან საინტერესო თემაა და რაღაცნაირად საკუთარი თავის შეცნობის სფეროდან არის. ყველას მოინტერესებს ეს გამოცდილება, მაგრამ მე უფრო წარმომედგინა, რომ ეს დისკუსია შეიძლება და ყოფილიყო დახმარება გაჭირვებაში ყოფე ადამიანის, რომელსაც ფილოსოფიური საკითხები და რა ინტერესებს, რამდენად მართლა ძალიან ახლოს დგას სიკვდილს სიცოცხლესთან. ყავს პაციენტები ხოლაც და პირველი ასეთ მე მათ ეუბნები ჩემი თავი თქვენ გაქვთ იუე ჩემი სიკვდილს არის რომ თქვენ სიკვდილს უფლება გაქვთ და თქვენ გაქვთ იგი ბენ ამნებართვას რადგან ნებართვაზე არა როცა მე ნებართვას მაძლევრ, მე სულ არ გავაკეთე მას ის ნებართვას მაძლევრ. ეს მან ანუ არჩევან თერაპიული ეს არის სტრატეგიული ნაბიჯია როგორც მაგრამ ის ადამიანს აქვს უფლება ვინო თითი რომ მოიჭრას თქმებას პრეტენზია რომ თითი მოიჭრა და არა ვინმე ხელი რომ მოიჭრას არა ვინმე ყური მოიჭრას არა ნუ მაგრამ ვიღაცა თავს რომ იკლავს კიდე ნარკოტიკის გადაჭარბებს ეს ტიპობა არის თუ არა ან დაუშვათ როდესაც ადამიანი ჭამით სიგარეტით ან ცხოვრების წესით როდესაც მიდის აშკარად ნაბიჯნაბიჯ მიდის ფიზიკოლოგიის კი არა ნუ
დესტრუქციის დესტრუქცია და გიგანტიკულობარაც ეს ჩავთვალოთ და უშვებთ არა ეს არ უნდა ჩავთვალოთ ტიკულობის ანუ ჩვენი საძიებელი ჯგუფი მისთან დახმარება გვინდა მის დახმარებას გვინდა არის ისინი ვით აშკარად გამოყოფილები არიან დეპრესიული ნიშნით და ეს აშკარა ფსიქიატრის და უშე ფსიქოლოგის საქმე არის დიაგნოსტირება და ჩარევა მაგრამ აქ კიდე უამრავი სხვა თემები წარმოიშვება რომლებიც ახალგაზრდობასთან ძალიან ახლოს არის ისინი თავს ეძებენ და ჩვენ კიდე სულ უფრო და უფრო ნაკლებ საშუალებას ვთავაზობთ რომ მათ თავი მოძებნენ. მე კიდე მარჯვენა შეკითხვა არა, მე უკვე დრო არა დარბაზ შეკითხვები დასმის საშუალება მიეცა, თუმცა მარჯვენა ერთი შეკითხვა მაინც მინდა, გოჩამაც ილაპარაკა ამაზე, რომ ამ ფრთხილად სალაპარაკო და საწერია და და შეიძლება წახვიდე. არის რამე, აი იფიქრე რაღაცაზე, რომ აი არ ვიცი ეს დავწერო თუ არა. ან არ ვიცი როგორ დავწერო, ან რაღაცა რაღაც იფიქრე და თქვი, რომ არა, ამას არ დავწერ. სტატიაში. არ ქონი ასეთი, რაღაც ისე ხარო, არა, ამას არ დავწერ, იმიტომ რომ თვითონ მე მგონი ეს ამ ინტერვიუების დროს თვითონ გმირებს ჰქონდათ ერთ-ერთმა მთვარ კიდეც, რომ პირველად არის ესე ვცდილობ, რომ ვიფიქრო და გავიაზრო რეალურად რა მოხდა, ხო? და არ ვიცი, ესეთი ძალიან ადვილი იყო პრინციპში, ხო, ამ ისტორიების მოსმენა და შემდეგ აღწერა, იმიტომ რომ მთელი რეგულაციების დიდი სინამდვილეში ჩემო ძალიან ადვილი დასაცა, ნუსხა არსებობს, როგორ უნდა წერვა, როგორ უნდა წერვა თემაზე და რა შეიძლება, რა შეიძლება მიზანი, მე პირველ მაქედან და გამოვიდეთ, რა გინდა რომ თქვა, როდესაც საქმეი გაქვს და გინდა რომ გაყვე ამ გზას, ხო, გაყვე ამ ფიქრის პროცესში ადამიანს და რეალურად დაინახა როგორ გაიაზრა მთელი ეს პროცესი. ხო, ამ შემთხვევაში არც მე მაგალითად ვერ დავინახე საფრთხეს, კი ფიქრობდი ყველაფერზე და საფრთხეს, რომ აი, მაგრამ მე მგონი ეს კითხვა არის, რატო გინდა რომ ეს ამბავი მოხდეს, როცა გაქვს ამაზე პასუხი, რომ მე ადამიანია. თუ შეიძლება რა თქვენი კითხვები, თუ გინდა თქვენი თავი წარმოადგენ, თუ არ გინდათ არ წარმოადგენ, მაგრამ კარგია თუ გაგოცნობით. კი, კი, და თქვა. მე ვაი, ეს ფსიქიატრი შეიძლება რაც ეს რაციონობა არის, მე ვერ გავიგე ხარ საუბრისთან საწუხარო. რა ამე დახლა ნორმალური თუ პარასტული თეა და რაღაც დროს ვიღაცა ეს უნივერსიტეტი არის ზოგადად. რაც ტიპური აღშევობა, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია ისო რაღაც. და მეორე მოსვლა და თუ აი თქვა ფსიქოლოგი რომ იქ რა მოსვლა არ გინახავსო არა. წერილები არის ძალიან ბევრი რაღაცა. ცნობილი ადამიანები ჩვენაც ამ კითხავს აი კურტ კობეინის წერილი მაგალითად. იცის რა ხდება, როცა ეს უფრო კაი, თავიდან თუ ვერ ხედავს გამოსავალს, უფრო გააქტიელოს, მაგრამ უფრო რა ტიპის ქცევა არის, უფრო ეგოისტურია მაგალითად, აი, როგორც ვთქვა, თუ პირიქით სხვებისკენ უფრო გაუმჯობესოს გარემო არ. ანუ პროტესტი, ხო, ზოგჯერადო პროტესტის შეჭერა. არის ბრძოლა არის და პროტესტები პირიქით ბატონო, თქვენ რას ბოლო კითხოს პირდაპირ გიპასუხებთ? საერთოდ ეს კლასიფიკაციას არსებობს ეგოისტური თვითმკვლელობა და ალტრუისტური თვითმკვლელობა. აღარ ადამიანი რომლის ძირითადი მიზანი არის რომ გაექცე სიტკილს, აღარ შემრემე ამ სათანა, ხო, გაექცე სიცხეს, რასაც ის განიცდის, ან ეგოისტური მომენტი, რომ თავის ვეღარიტას იმას, რაც მას აწუხებს და ამის გამო მიმართავს ამას და მეორეს ალტრუისტური და სხვა ჩვენს ალტრუისტური თვითმკვლელობა უფრო
ნახა ორივე ძალიან ძიმეა, მაგრამ საშიშობა და ხშირად ეს არის გაფართოებული სუიციდიაზე თქვა, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ საშინელება აქვეყნა ცხოვრება და ეს არის ტანჯვა და უბედურება, მე შეიძლება იგივე ვიფიქრო, რომ ჩემი ახლობლები რაღაცნაირად მოვაცილო ამ სატანჯველს, ამიტომ ჩვენ გვაქვს გაფართოებული სუიციდები, ყველაზე სუიციდების მრავალი შემთხვევები, რაც სამწუხაროდ შეიძლება ძალიან მასშტაბურიც იყოს ხოლმე, ხო? ხო, ანუ სუიციდი, ამიტომაც ვამბობთ, რომ ჩვენ ყველა სუიციდის განხილვა ერთ წელში ძალიან რთულია ხოლმე და არ არის სწორი. არის ზოგადი ცოდნა და მე ყოველთვის კონკრეტულ შემთხვევაში კონკრეტულად განვიხილოთ. რაც შეიძლება რა ფსიქიკური აშლილობა, ისეთი ფსიქიკა გვაქვს ყველას, ფსიქიკური აქტივობა ყველასთვის არის დამახასიათებელი. ეგზისტენციალური განცდები, ვინ ვარ მე, რატო ვარ ამ ქვეყნად, რა მოვარ ვალდებულებები თუ მოვალეობები თუ სად არის ჩემი ადგილი და ასე შემდეგ, ეს ყველას ჩვენ მას აწუხებს. მაგრამ არის სხვას რამდენად ღრმად წავალ ჩვენ ამაზრებში და პლუს კიდევ როგორ გავიაზრებ ჩვენ ამას ყველაფერს. როდესაც ადამიანს აქვს ძალიან კრიტიკული ეს თქო, ფსიქიკური აშლილობა არ არის ეს ერთაზროვანი, რომ ნახან დეპრესია გავს და დეპრესიული განცდა ყველასთვის დამახასიათებელი არის დეპრესიულობა. ისე მე გქონი ვინც კი აქვს ხედვარ, ყველას ჰქონია პერიოდულად რაღაც სევდის განცდა, დარდის განცდა და შეუძლებელი ამ გამოცდილების გარეშე საერთო ცხოვრება, ხო? ეს არის რაც გამოცდილებას გაძლევს. მაგრამ აქ ანუ მაგას გეუბნებით, ყოველთვის ფსიქიკური პრობლემა არ ნიშნავს, რომ ეს არის გამოუსწორებელი რაღაცა ფსიქოზი, რომელიც ქრონიკული ხასიათისაა. მაგრამ ის, რომ მე იმ რაღაც მომენტში ვიმყოფები ძალიან მძნობიერად მდგომარეობაში, რომ ცოტა ზედმეტად წავედი ამ აზრებში, თან შეიძლება გარემო ვითარებას მიწყობს ხელს, რომ ეს უფრო მძიმედ გავიაზრო, ხო, უფრო პესიმისტურად გავიაზრო. შეიძლება სხვა დროს ალბათ ოპტიმისტურად გავიაზრო, ძალიან კარგად ეს გავინახო, ჩემი თავი, ჩემი როლი ამ გარემოში, ხო, მაგრამ არის განცდა და მდგომარეობა, როდესაც აი ქითკენ მიყავ ხარ, უფრო პესიმიზმისკენ მიყავ ხარ. და შეიძლება ნორმის ჩარჩოებშიც იყოს მოქცეული, მაგრამ თუ ეს არის ნორმის ჩარჩოებში, თუ ეს არის დაბალანსებული, თუ მე მომს კარგი ქსელი ურთიერთობების, მე შეგვიძლია ვიღაცას და მივიდე, ვიმსჯელო ამაზე, გაუზიარო ვიღაც თანამოაზრები მომს, ამის გადახარშო სხვანაირად მიდის. მაგრამ მე თუ ეს არაფერი არ აქვს, მე არ მომს საშუალებას ვიღაცასთან წავიდე ამაზე, ვიმსჯელო და ძალიან წამირებს ესე ვთქვა პესიმისტური აზრებისკენ, ამას შეიძლება მიმიყვანოს მე ამ გადაწყვეტილებამდე. ამიტომ ვამბობ, ჩვენ არა მარტო დეპრესიული ადამიანის კი, რომელიც ძალიან ძიმე მდგომარეობაში, სასოწარკვეთილ მდგომარეობაში, იმის გამო რომ მცირე ნაწილი საბოლოო ჯამში იღებს ამ გადაწყვეტილებას. ხო? და თავდაც რეაქცია არის ისე ფუატო. ხო, მაგალითად, აი სხვა დესტრუქციული ქცევები, სხვა რეაგირებს კიმეული რა, რომელიც არ ყავს. კი. მაგრამ სულ აქტიურად ეს ხო? ხარეთ ეს ძველი კიცავს იმისთვის, რომ ვერ გააგზავნო პროაქტიულად ის პირდაპირ ეს ძვარი სუიზიანის შემთხვევაში. რაღაც მოტივაცია კი თავდაზიანებაზე ცოტა სწორია. არა, შეიძლება თავის მიმართ ნებისმიერ დესტრუქციულ ქცევას არის სიგარეტი და დასტურული სხვა რა თქმა უნდა, დამოკიდებულება ძიმე ნარკოტიკებზე. დიახ, დიახ. ხო, კი, მაგრამ აქ ხარ, მაგრამ სულ გამოცვლილი ვიქარ, პრინციპში აღარ ეკუთვნია საფრანგეთს. ეგეც ხო სიკვდილია, უბრალოდ ეგრევე არის. კი, მაგრამ ესეც ქვია, მაგრამ ეს სასწაულო შეიძლება აღარ არსებობს. დიახ. მაგანსაზრები თუ წავალ, მაგანსაზრები თუ წავალ, ნებისმიერ მაგანსაზრები თუ წავალ, გამოდის ძალიან გაფართოვდება საერთოდ სუიციდის ცნების შინაარს. და არა, მე რაღაც მეტყვით, რომ ძალიან ცოტაა დავრჩებით ისეთები, ვინც მე არ მეკუთვნები, ვინც სუიციდში არ არის, მე სუიციდში ვარ ალბათ. ქართული დაბადებიდან მე სუიციდში ვარ ალბათ ქართული. აი, თუ გადაგხედა არის რაღაც მომენტში, თუ არ არის რაღაც. ხო, სხვადასხვა ძალიან კარგი კითხვა სხვა, რატო გეტყვით ახლა, რომ საერთოდ ითვლება, რომ ადამიანს თუ აქვს გადაწყვეტილი, ის არავისთან არ მიდის, არავის აუზიარებს და ის აუცილებლად მოგონდა მიიღოს ამას. აი, სწორედ რასაც თქვენ კითხულობთ, რომ აღმოჩნდა, რომ დიდ უმრავლესობაში ადამიანები ცდილობენ დახმარების მიღებას, უბრალოდ არ იციან ხოლმე როგორ მოიქცნენ. თვით გადარჩენის სურვილი და იმპულსი აქვს, მაგრამ არ იციან როგორ გამოიყენონ ეს.
ვიღაცას და მემდენ თქვა, რაღაცა ქცევაში გამოავლინონეს, თუ აი რა გააკეთე, აი თვით გადარჩენის იმპულსი არის და კი არა ისიც იქნება. აი თუნდაც დეპრესია ხვალ არის თუ ეს თუნდაც ხო არა. აი მაგას მიქნა და თვით დეპრესია, არა, დეპრესია არ ვიცი ხა. ჩემთვის რაღაცა. აი შეიძლება ხო. ხალხალ არის ვიძლები მე თუნდაც რაღაც ენერგია ეს ხო. მაგრამ ეს არის ეს პირდაპირო დავაკავშიროთ განხორციელებულ სუიციდთან არმიდა. იმიტომ ის აშკარად განხორციელებული სუიციდი ანუ ადამიანებმა რომელმაც თავი მოიკლა, ის სხვა არის. თუნდაც ის რესპონდენტები რომელმაც ადამიანებმა რომელმაც რატომ ვიკითხე, მე ვკითხე კალბატონის ავტორს, სტატის ავტორს, რომ რითი მოიკლავთ თავი. ძალიან მნიშვნელოვანი არის იცი კლავთაუს ზოგადად გარკვეულ შანსს რო გადარჩენენ ხო მაგას მაგას ცენტრალური შანსი თქვენ წარმოიდგინეთ გადარჩენის რაღაც მინიმალური შანსი თითქმის ყველგან არის თქო და როდესაც აი ეს უსურია დავიდეს კი განაშენდო და ფიქავი და თქვია ისე რომ საერთოდ არაფერი არ უნდა მაგარჩენაზე კი არის მოსვლა არაფერი არ უნდა გაიზრდა ჯოჯოს. კი. ოი, აი, მოდი გიორგი დავთმე ხო? აბა, ეს არის. აბა, მასაკეთილი კომაქსულობისაც უკვე ხო, დეპრესია ის ნიშნავს იმას, რომ ადამიანი თავის გარშემო ყველაფერს აკითხავს, როგორ თავისამთავროს და მაგრამ როდესაც ის გადახედავს რეალურ ფაქტებს, რეალურ ცხოვრებას იგი ხდება ის რომ თავის შექმნის სამყაროს იგი სულარულებს და ახლება თუ არა სუიციდი იმის გამო რომ ანუ რეალიზაცია მოახდინოს ის თავის სამყაროს იმიტომ რომ რეალურ სამყაროში უკვე აღარ უნდას ხო და უნდა მაგალითად ის თავის სამყაროში სრულიად გადასულიყო ერთუნებულია რომ იქ რო გადავა აიქინება სამყარო რომ დეპრესიაში ვარის ადამიანი ჩემი ასეთ ერთუნებულია ბატონო როდესაც მან დეპრესიაში და თავის სამყაროს მისგან შემოჩენი ასე ოი ძალიან ну что тоже дартнули შეიძლება თქვენ იყოთ მაგრამ ისე ნამდვილად არ არის ამიტომ პირი ისეთი დაახშირ შემთხვევაში მე თავს იკლავს იმ იმედი თიკლავს თავს ну საერთოდ აღარ ვიქნები და საერთოდ აღარ ვიქნები არცი გარცა და არცა აღარ მინდა ყოფნა 20 დეზისტენცია აღარ მინდა პრობლემა სწორედ მაგაში არის რომ პრობლემა მაგაში არის რომ მან შეიძლება ზუსტად წამოაგო ანკერს ის ადამიანი რომ შენ დარწმუნებული ხარ რომ აღარ იქნები? იქი ძალიან მეურს გონია რომ იქნება, ან არ იქნება, მაგრამ არც ისე არ დარწმუნებული არ იქნები თუ არ იქნება. პირველი ის იქნება თუ არ იქნება. ხო. წელს ფიქრობდი ორ ციფრულ ფენომენთან დაკავშირებით. ერთი ნარცისიზმი, რა თქმა უნდა, არაბინეული ნარცისიზმი, რომ ადრეული ბავშვის ზასრულის ამბობები. და მეორე ისტერია. ანუ რა შეგვიძლია რაღაცა განსაკუთრებული კატეგორია წარმოვიდგინოთ, ნუ ახლა ფიქრობდი რაღაც მაგალითებზე, როდესაც ინსცენირებული სუიციდი იყო, შეიძლება იმ იმედით რომ არ მოხვდები. მაგალითად, ყველაზე ცნობილია ოტომაინგერის, მას არ შეგა უნდა და ეს ტიპიური ისტორია. შენ კიდევ უფრო შეგვა პრობლემა აქვს. მაგალითად, გოჩა აბულაძე. გოჩა აბულაძე მაგარი. და. უ.
ანუ რაღაცნაირად ყურადღების მიპყრობა და ეს ერთი მხარე და მეორე თვითონ რამდენად კავშირში შეგვიძლია დავინახოთ ნარცისიზმთან. ანუ ისევ და ისევ ვიძახი არაპრიმერულ ნარცისიზმთან. ნარცისიზმთან კავშირი ჩემთან რა კითხოთ? პირველ რიგში ჩემთან. ნარცისიზმთან კავშირში ცირა ნარცისიზმი არ არის დესტრუქციული. არ არის დესტრუქციული. ნარცისიზმი არის, ნუ რაც არ უნდა იყოს, მაინც ეს არის მოთხოვნილი დაკმაყოფილება, საკუთარი მოთხოვნილი დაკმაყოფილება, საკუთარი გარკვეული პრობლემების დაკმაყოფილება და დაკმაყოფილება. აქ ეფუძნება დაკმაყოფილება. ეს არ თუმცა ექონდებარება, თუმცა ის იმიტომ რომ არკოუცილად მაინც ექონდებარება. მაგრამ მეორე კითხვა იყო ის, რომ ისტერიული ნაწილი, ისტერიული ნაწილთან, როდესაც ამ სპექტაკლს დგავ და საერთოდ ცნობა რა უცნაურიც არ არის, როდესაც ენძებ ამ რესპონდენტებს, ვისთანაც თქვენთან ვიკავ შემთხვევაში, ვისთანაც გაქვთ გასაუბრება და რომ აღმოაჩინო ამას მუნიციპალობა აქვს ჩადენილი, უშუალოდ პერედოზით, რაღაცის პერედოზით. ძალიან ბევრი წამალი, რომ თავი მოიკლას თუნდაც მშობლების ჯინაზე. ხო, აქ ეს ბავშვებზე მოგსაუბარ. იქ ქალბატონები, ბატონები, რომლებიც რაღაცა სიყვარულიდან გაცვლებული რაღაცა იმედების ფონზე, ან ფულის დაკარგვის ფონზე, ან დიდი ვალუტის ფონზე რაღაცა ახორციელებს რაღაცა სუიციდალურ ისტერიულ ფაქტს, მაგრამ ეს სუიციდალური ფაქტი არ მოხდა, მაგრამ ეს დარჩა მის გონებაში, მის ფსიქიკაში ჩარჩა და გამოვიდა, რომ მაინც რესპონდენტი გახდა ეს თქვენი. ხო? რეალურად ის თქვენი რესპონდენტი. და რომ მას სუიციდის მცდელობა ჰქონდა. და ეს ხალხი, ვისაც სუიციდის მცდელობა ჰქონდა, ძალიან განსხვავებულები არიან ერთმანეთისგან, თქვით ეს კიდევაც და ინდივიდუალურია ყველა სუიციდი, მაგრამ მაინც ამგან გამოსაყოფი ის ხალხი, ვინც ვთქო სპექტაკლი დადგა. სპექტაკლი ვინც დადგა იმისთვის, რომ აი ესეთი რაღაცა გააკეთა. და დაინახოს საზოგადოების რეაქცია და ეს აშკარად გამოკვეთილად ისტერიული ქცევა არის. ძალიან ბევრს ვფიქრი ამ ყოფანაზე, იმერო მოხვდები, აბა ვინ მოვა, აი ის მერიც მიყვარს, ის მოვა, თუ არ მოვა, აი ზაან აფცხობეს ამგატებს, რომ ხო. თუ თქვენ ამას ეძახით სპექტაკლს, თქვათ, მაშინ რას ვინც განსხვავდება ეს იმისგან, რასაც არ ეძახით სპექტაკლს? ანუ ის ადამიანები როგორ ფიქრობენ? ის არ ფიქრობენ, რომ მათ ვერ ეხმარებიან, ის უკეთესია ვიდრე გონიათ, ის რამე სხვა პრობლემებია იმ შემთხვევაში და რამაში რა პრობლემები. აი ძა რამე ერთხელ თქვი მე ესე თქვა გაკვირ, თუმცა არის რაღაცა მოწესრიგება ერთ-ერთი, მაგრამ არის რაღაცა რომელსაც რომელზეც ცირმაში გასულა, რომელსაც არ მინდა, რომ თუმცა ვფიქრობ, რომ იმ ცირმაში დახვიდე შე გარანტირებული უნდა იყო, რომ სწორედ გაკვირ და რაღაცა ჩარ. ახლა რაც შეეხება მეორე საკითხს, იმ საკითხს, რომ ვინ სპექტაკლი არ დაწერა. ნუ ერთ-ერთი ავტორი გავუშვათ, რომელიც სუიციდს იკვლევდა, ყოველთვის იკვლევდა იმ მხრიდან, თუ როგორ განახორციელდა სუიციდი, როგორ განახორციელდა სუიციდი. და იქ აშკარად ჩანს, რომ ადამიანი, რომელიც რაღაცა კონკრეტულ ქცევას გააკეთებს, სადაც მისი გადარჩენის ალბათობა, რეალური ალბათობა, არის ძალიან მიზერული. ძალიან მიზერული. იქ სხვა პრობლემები, იქ სხვა საკითხი. შეიძლება ფსიქიატრიულად ის გაცილებით უფრო ღრმა, ვთქვათ,
ხო, ყურადღებას აჭირებს. მაგრამ ამავე დროს ეს ხალხი, ის ხალხი, ვინც ასე ვთქვათ, გარანტირებულად იკავს თავს. გარანტირებულად იკავს თავს, მე ნამდვილად მომწონს. რაოცნაირ წარმოდგენას თუ გადარჩა მაინც შემდგომში მაინც აფორციელოს უნდა. მახსოვს ერთი ფაქტი, რომელიც გამოიჭრა პელი და თავი გადაუვარდა წინ. და გადარჩა. Ну, а в меоре შეფიქრეში უკვე გამოიჭრა ისე რომ თავი გადაუვარდა და უკვე. ძალიან დაგეგმილი. ძალიან დაგეგმილი. თითქმის შანსი. ძალიან დაგეგმილი. ისეთი ადამიანი, რომელიც გადაწყვეტილი აქვს სუიციდის განხორციელება ნამდვილად, ისინი ძალიან დაგეგმილად. ხშირ შემთხვევაში მეცაც გეტყვით, რომ უკვე უემოციოდ რა აკეთებენ ამას და განხორციელებენ. და აქ აბას ფურის ხო აქ დიდა თამნიშნების ძებნა ძალიან სერიოზული ნიშანი ადამიანი არის განცდებში ღელავს აეთყობა რომ აბსოლუტურად შეიცვალა მისი ცელი და მე უცხო დაშვიდება და ეს თითქოს აი მიიღებს წვეტილებას ეს არის ძალიან სერიოზული ნიშანი ამას სპეციალურად ვეუბნებით ხოლმე რომ ამას მიაცეთ ყურადღება თუ ხედავთ დემოკრატიის გამოჩი ყველაზე და მე უცხო დაწნარდა ეს გაძლევს შენ ყველი ნიშანს ის მოემზადა გადაწყვეტა და ამას ესენს განახორციელებს კაცო პირიქითაც ხომ შეიძლება პირიქით ხო ძალიანაც ამის თემის მიშომი და თქვა ხაზე გაუსვით თქვენ დეპრესიულ დამოკიდებულებას მაგრამ აქ ტემპერამენტები ძალიან მნიშვნელოვანია ხო არის ვთქო მელანქოლიური ტემპერამენტი სადამიანის ამით ტკდება ესე ვთქო ხო ჭალებში ვთქო და მას სუიციდისკენ თქვა საერთოდ არ აქვს მიდრეკილება მაგრამ მისი გამოცოცხლება უკვე ესეც ხო შეიძლება აი რადიკალური ცვლილება ხასიათი ესეც ხო შეიძლება უკვე სუიციდისკენ რაც ყველაზე მეტად თვალში მომხდა ეს იყო რომ ახალი ბელგიური ძვლითა. რაც ყველაზე მეტად იყო თვალში საცენი ჩემთვის ეს იყო ის რომ ეს თავისუფლება დავწერო რომ ჩემი ბოლო ორი წლის თუ წელიწად ნახევრი ისტორია ასე ნაბიჯი აღწერ. და აი აი თავისუფლება ეს ხერო ის ხესახსენი რომ მე ხარ ნინო დიახ. აი ხალხთან ახსენა ეს კითხვა და მე მაგათი შეგვიძლია გადმოვთხარინე შემინადე თუ ვერ გავიგე. აი მე ხარ არ მიგუფარი აქ ხავს და არც მე დაებს და ხო აი როგორ თახწერე ზუსტად ისე რა უნივერსიტეტში მივალ ორი საათი დავშვი გამარჯობა ნახესი. ხო მამოდი ვიბრები ხარ ხახ მოგოში აბა მიჩო ხო დაი თქვენ დასვით კითხვა რომ რა შეიძლება მოახერხოს პიროვნებამ როცა ის არის მარტო ანუ ეგობარი უახლოს არ მოგლებ ამ ყველაფრის გარეშე და აი რატომ აისაუბრა მაგრამ შეიძლება დემოკრატიას მე ვერ გავიგიან ვერ გავუთარდნენ ჩემს და თუ შეიძლება უფრო დაცვლილებით ისაუბრო რა ქნას ადამიანმა როდესაც ის არის მარტო კი აი როგორ მარტო ისიც ტოტალ. აი მეგობა. აღმოჩენა ხო, რომ ის არ ვარ რა. და ნიც კი. ხოდა. აი ეს იქნებ ცოტა მე მე თავი და ხო ის. ცოტა. ესე. ესა ერთ რა დრო ვიყო. ხოლე. პირველ რიგში თუ ეს და მეგობარი არის გარკვეული პროგრამის ერთობლიობა უკაცრავ რეგულარულ მართვას. როგორ თქვენ სახე? ხო, მართლაზა. ეს არის რაღაცა გარკვეული პროგრამის ერთობლიობა, რომელიც ადამიანს აყოფებს იზოლაციაში, ასე თქვა და უმცირებს ადამიანების რაოდენობას, ვინ შეიძლება მას დაეხმაროს. ეს შეიძლება ჩვენი გარკვეული მდგომარეობიდან გამომდინარეც იყოს, და რომ ჩვენ რაღაცნაირად დისტანციას ვიკავოთ ადამიანებთან.
თუ არის ა კომუნიკაციის ეს ინტერპერსონალური რაღაცა გარკვეული სირთულეები ჯობს აუცილებლად მიმართო სპეციალის რომელიც დაგეხმარებათ აი ამ ურთიერთობების გააქტიურებაში იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი და სულ ამას ვიმეორებ ყველაზე რთული ადამიანების ცხოვრებაში ეს არის ერთმანეთთან ურთიერთობა ამაზე რთული აფერი არ არის და ყველაზე ეს თქვა სერიოზული რესურსი პიროვნებისთვის არის უნარი თუ შეგავს უნარი ურთიერთობებს. ეს თუ გაქვს პრობლემა ამასთან დაკავშირებით, შეიძლება ეს იყოს ისევე როგორც თქვა რაღაცა უნარი, რომელიც დასწავლადია მიმართოთ სპეციალისტს და ეს უნარი აუცილებლად უნდა მოხდეს არის გაძლიერება, გააქტიურება და დასწავლა თუ არის რაღაცა გარკვეული დეფიციტი. ხო, აუცილებლად უნდა მიმართოთ სპეციალისტს. ეს არის ჩემი პირადი ძალიან ესეთი რჩევა თუ მეტოვული. ალბათ თქვენ იმასაც მოიაზრებით თქვენს სიტყვებში რომ კონდათ კომუნიკაცია და მე ნელ-ნელა შეაჩერე. ანუ თქვენ ეს უნარი კონდათ კომუნიკაცია. მიიღეთ უარყოფითი შედეგი. ხო? კომუნიკაციის შედეგად რაღაცა ჯამში ისეთ შედეგი მიიღეთ, რომ თქვენ გახოთი დეპრესიაში, რომ ეხლა აღარ მინდა ეს კომუნიკაცია და წავედი დეპრესიაში. პრობლემა გეტყვით რაღაცას. უბრალოდ რომელიც ცოტა სხვა მხარეს გიბიძგებთ. თქვენ ერთ-ერთი გზა აღიჩინეთ დეპრესია. ერთ-ერთი გზა. როდესაც თქვენ სპეციალისტთან მიხვალთ, სულ არ არის აუცილებელი სპეციალისტთან მოგიწიოთ, თქვათ ინტენსიურად სიარული და ასე და თქვენ მიდით ერთხელ მაინც სპეციალისტთან იმისთვის, რომ რაღაცა გზები დაგანახოთ, რომ შეიძლება აბა ესე შეხედე, აბა ესე შეხედე. იქნება შეიძლება კომუნიკაცია როგორ დავიჯერე ისე კომუნიკაციას მოერიდეთ როგორც არის ინტერნეტი ინტერნეტზე დაიდეთ ნუ ეს ფილმიდან მე მეტყვი ხავით კი ბატონო კი ინტერნეტზე დაერიდეთ იმასაც დაერიდეთ რასაც ქვია მე შეგვიძლია მანდა იდე რესურსი მე არ გარიდები ხა რა თორე მაშინ პირდაპირ ერთასთან ვიგებთ. ეს ბევრი სფერო არის, სადაც თქვენ კიდე გაქვთ რესურსი იმისა, რომ რაღაცა გზები მოძებნოთ. ბოლო კრეატივი იქ, სადაც თქვენ მოგეცათ საშუალება, რომ დარჩენილიყავით მარტო რაღაცა უცნობი ყოველთვის გამიგულოთ, რომ ეს არის სრული დესტრუქცია და მივდივარ მისკენ, სუიციდისკენ მივდივარ, ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ მივდივარ სუიციდისკენ. კი, შეიძლება ეგრეცაა. მაგრამ ამავე დროს ჩვენ ოდი სხვანაირი რეფერენდუმი გავაკეთოთ და სხვანაირი ხედვა შევხედოთ, სხვანაირად შევხედოთ ამას ყველაფერს, რომ თქვენ დარჩით მარტო და ნელ-ნელა ემზადებით იმისთვის, რომ ახალი ნაბიჯი გადადგათ და სრულიად სხვანაირად შეხედოთ სამყაროს და სრულიად სხვანაირად აღიქვათ ეს ყველაფერი რაც დაიარა. ისე რა, ეს ამბული სათქმელია, რასაც თქვენ გეუბნებით. მენტორად, აუცილებლად მიმართე სპეციალისტს და მაგ დროს გვაქვს ხოლმე პრობლემები. ერთი, არ ვიცი სად მიყვანთ სპეციალისტი და მეორე, მართლა როდესაც მარტო ვარ, მაშინ ძალიან გვიჭირს მისვლა. ის მისვლი, იმ მისვლის დავა არ აქვს. ხო და რა ვხდათ მაშინ? არა მარტო სუიციდე, ნებისმიერ და პირისაკი თან ვისთან მივიდეთ, არ ვიცით და ვეშიდია მისვლა. შე შემთხვევაში, შე შემთხვევაში საერთოდ სამწუხაროდ გაბატონებული არის პოზიტიურში, ფსიქიატრიაში გაბატონებული არის, ფსიქოლოგიაში ნელ-ნელა ვერიდები თქვენ მაგ იმას, რომ მაინდა-მაინც ფსიქიატრი არ მიუდაუშოთ პაციენტთან და არ იშვიათ შემთხვევაში, რა. პაციენტთან მიუდაუშოთ. მაგრამ უნდა ვეთქვა, რომ ეს არის პრობლემა, რა იცით, საერთოდ იქ ქვეყნებში, სადაც ამ ცოტა სერიოზულად უყურებენ ამ სისტემას, ცნობილი არის ეს დიფრენციური სამსახურები. თქვენ შეიძლება აღარ აღარ გზავნოთ იყიდეთ, მაგრამ თქვენ გაქვთ ტელეფონის ნომერი და რეკავთ და მომი სპეციალისტები. და თქვენთან იმუშავოს ის კარგად მომზადებული ამ სპეციალისტები.
ჩვენ სამწუხაროდ უკანასკნელ დაფუძნება არ აქვს ჯერჯერობით. ძალიან გვინდა რომ იყოს, მაგრამ ფერფაზიც არის. არაფერი არ. ფერფაზი იყო, და ვეკას ქონდა. კი, ეს უშაობდი მაგაზიაში. ეს უშაობდი დოღაზე, ყველაზე უკეთ უშაობდი დოღაზე და ყველას ვაქრის გამოსულება იყო ძველებს მაგას. და მაგრამ ეხლა აღარც ეგარ არ დაფინანს. სახელმწიფო მხრიდან რამდენად ხდება და უშოთ ამის ბიძგი რომ მოკლედ რომ ცუდაც ვიყოთ იმის ბიძგი. სახელმწიფო მხრიდან საკმაოდ დიდი. რაღაცა ჩვენ არ ვაქნებს 75%-ის სუიციდების რაც ხდება თავის ოქროში ჩვენ არ ვაქნებს. მაგრამ ისინი არ არის, ესეთი მარტივი არ არის. კანხარებდა ნაბოლჯა ნაბოლჯა იმის მიათედი არის აღლეცული, რაც რეალურად ჩვენი შეხედულება, რაც რეალურად ჩვენდება. იქ ქვეყნებშიც ეს მოწესრიგებული, აღლეცვა ხდება აბსოლუტურად ყველა ფაქტის და პლუს კიდევ იმ ფაქტებსაც, რაც არ თვაი ორჩოხობა ძრო შეიძლება იყოს, რამდენად ეს უბედური შემთხვევა თუ სუიცი. ამიტომ ეს სწორი ძალიან სწორ ხაზს უნდა აქვს და ერთი განაცხადო ხაზს შეიძლება საყველაზე ესეთი სანდო მონაცემები გროვდება და ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ნამდვილად ამას დავატოვოთ დაუჯეროთ 75% საერთო სუიციდების რაოდენობა მოდის უბრალოდ ესეთ ფაქტორებში. თუმცა ამერიკის ხალხო და იაპონიას და კულტურას და კულტურას არის საუბარი. თუმცა ჩვენზე ნაკლებია მაინც, იმიტომ რომ თუ სადაც სისტემა მაინც მუშაობს და ეს არის სწორედ საზრუნავი და ეს არის პირდაპირი გაცხადებული სტრატეგია სოფლო ჯამის ორგანიზაციის, რომ ქალაქს დავალებულია, რომ აი ეს ყველაფერი განახორციელო, მათ შორის სერვისები შექმნა. რომ დაეხმარონ ადამიანებს ესეთ კომპანიაში. კი, მაგრამ 2020 წლის პირველ 20%-ით შეამცირა სუიციდი. ნუ დიმარა, თქვენ ინახეთ გამოცხადებული სუიციდის ქრონიკა საქართველოში. არა ხო? რას არის სტატისტიკა, რომელიც არაფერს არ გამოგება ფაქტიურად. გამოცხადებული სუიციდის ესე თქვა, მე მინახარე ახურავზე როგორი იდგა. არა, გამოცხადებული, წინასწარ გამოცხადებული. ეს წინასწარ გამოცხადებულები, მაგრამ წინასწარ როდესაც აი ვამბობ, რომ მე ვაპირებ სუიციდს და იკრიბება ტელევიზია, იკრიბება მაყურებელი, ასე შემდეგ და ასე ვთქვა, მე არ ვაკეთებ ამას, ან არ ვაკეთებ ამას. ამას კინოებს გადაღებულია და აი როცა გვირები გადაარჩენენ, როცა მე არ გადაარჩენენ, ასე და ასე შემდეგ, მაგრამ იქ ამისთვის არსებობს მოლაპარაკებები. არსებობს ფსიქოლოგი, რომელიც ამისთვის არის მომზადებული კონკრეტულად გასი შემთხვევისთვის და ასე შემდეგ. ჩვენთან სისტემა არც არ მუშაობს, არ არის. არა. სისტემა არ არის. რეალურად ჩვენი ფსიქიკური ჯანმრთელობის სისტემა არ გამოჩნდა. თუ კი შევიდა სუიციდს როგორც ფსიქიკური ჯანმრთელობის სისტემის ერთ-ერთი ნაწილი, თუმცა ეს ერთ-ერთი რომ საზოგადოებრივი პრობლემა და ძალიან ისეთი კი, ანუ მოსაძრება მოხდეს, თქვა აღოთ კითხვას არის თუ არა ეს. მე ამას უფრო ხედავ, თქვა სახელმწიფო პოლიტიკის ჭოლში იმ კითხვით, რომ ზოგადად სუიციდის პიკი ხო ეს არის პრობლემა, რომელიც მე მგონია რომ არ გვარდება. ზოგადადაც ხო არ არსებობს პრობლემა სიკვდილის გარდა, რომელიც არ გვარდება. ხო, არ არსებობს მოგვარება, ან გამომავალი მდგომარეობა, უბრალოდ არ არსებობს სიკვდილის გარდა. ეს ხო არ არის, მე ყოველთვის ესე ფიქრობ, რომ არ არსებობს ფაქტია მოვლენა, რომელიც არ გვარდება, ერთ-ერთი არის კონფლიქტი, ხო? მაგრამ აი ის, რომ თქვა მე აი ეს ვისწავლო პრობლემის დაწყება, ეს ხდება ოჯახში, ეს ხდება ბაღში, ეს ხდება სკოლაში, პოზიტიური სწავლების მეთოდით, ხო? თუ რაღაცაა მე გამომიმუშავეს უნარი, რომ მე მივხვდე და ყოველ წუთას მახსოვდეს და გზონდე, რომ არ არსებობს მომავალი პრობლემა და მე მქონდეს ეს უნარები, რომ რაღაცაა იქნება ეს არ ვიცი, რაღაცის ხილის პრობლემა, აი ყველა წელში, ყველა ანუ ვიცი რაღაცა ყველა თემასთან დაკავშირებით რომ მე გადავა ხო ეს ორი ესერებული იყო
გადამახვილებს. კი, ეს ხდება თქო აღზრდის სტილი ასე შემდეგ. ანუ ეს მე მგონია რომ ზოგადად არის ან მოზარდობის ასაც დაუბრუნდება ესე თქვა. პრობლემა იმის რომ ჩვენ გვიჩნეს ვისაო როგორ მოვაკვლევთ. კი. ვისაო დაზრდა. არა ის რომ დაუშვებს იყო მუზერი ამ არ მინდა ეს იყო ვინერი, რომელიც ამ უზრები. არ მინდა მაგერმინებში ვაპარაკო, რაშიც იყო თქვენ საუბრით, იმიტომ ის რომ მაგალითად მე მუდმივად წარმატებაზე ვიყო ორიენტირებული და მე მუდმივად მოგებაზე ვიყო ორიენტირებული. აი მე საუბრობ. არა. შეიძლება. მე გულისხმობ ნებისმიერი რაღაცის პრობლემის მოგვარებას, არა წარმატება, არა წარმატებობა. ხო რაღაც მე როცა მგონია რომ მარტო არ არის და გარდა ხო, აი ის რომ დაუშვეთ, ეს ძალიან ხმამაღალი და ცნობილი ცნობილი ფრაზა, ცნობილი ფრაზა, რომელიც ყველა პრობლემას მოგვარებია. სიკვდილის გარდა. ხო, ან მე ეს ჩემი ხალხია, თავი ეს თავიდანვე რაღაცნაირად. არა, თავიდანვე მაღაზია არ მოვიყოთ ორიენტირებული რომ შენ არ მომდეთ. არა, ეს არ მოგეს. მაღაზია არ არის ორგანიზ. შევეცდები ხა გამარტო. მე ვიგულისხმა რომ მე თუ არ მაქვს მაგალითად რა გამომშოვ მდინარები რომ პატარა აი თუ ზეც რაღაცის ყიდვის ან მაგითო დავაყარე აი რაღაც პატარ-პატარ პრობლემები რომ ყველაფერს მუნარი და შეიძლება ეს გადავალო ის მოვაყარო მე მივდივარ ესე თქვა საბოლოოდ შეიძლება მივიდე იქამდე რომ ის არის ხო ამიტომ ვილაპარაკ ამაზეც დავფათხე ხო ნიუ იორკის კონდა ეჩაკი და მე ვიყავი რაღაც მინდა რომ მაინც სადღაც თქვენი აზროვნება მე მომწონს და რატო ყოველთვის უნდა იყოს ინტერვიუ პრობლემის გადაჭრა. რა თქმა უნდა ძალიან ბევრი პრობლემა რომელიც შეიძლება საფუძველზე არ მომხდეს, მაგრამ თუ ჩვენ გვექნება ძალის ხმევა, რომ რაღაცნაირად ვეცადოთ ისე მოგვარება, ყოველ შემთხვევაში უფრო მეტი შანსია რომ მოგვარდეს. კი, კი, ამბობ ეს იგულისხმება. ჩვენთვის პრობლემის მოგვარება რა არის? შეიძლება თქვენთვის უმაც არ იყოს ეს პრობლემა მოგვარება, მაგრამ ჩვენთვის უკვე მოგვარებული იყო. ან ეს უნარები უნდა ორიენტაცია პრობლემაზე. მე მგონია მაგათ ურთიერთობა მოზეთა რომელსაც ისი აღწერა ფიზიკურად ეს ფიქრი რომელიც მასთან მოდის აი ამ კეთის ხრიდან და ეს თქვა თუ არ ნახო სიტყვის ყოლობას რომ ესე ძალიან ბევრი ზასული ადამიანი ვერ აღწერს მის განცდებს აი ესეთ დონეზე. მაინც მქონდა უნდაი დახმარება ეთხოვა თუნდაც მოსულიყო ეს გაეხმოვანებინა ესე თქვა მაგრამ ძალიან ბევრ ადამიანს ესე თქვა აქვს აღიდგი ბარიერი, ხო? შემაკავებელი არის, მაგრამ არ იყო ძალიან ბევრი შეშფოში არც შემაკავებელი. არის მოი ეს უნდა დასწავლოთ, თუ ესე დოზა იდოს შენში. რომელი? ენა რომ მე მიიღო გამოგზავნების პრობლემა, პრობლემას გამოკლავდე, ეს დასწავლად იმ სოციალურ მიერ თუ ბოლომდე იყო ეს პოტენციალი და კი გამოდა. ა დასწამადიც არის აი ხო ენას ხო მე შეიძლება ვისწავლე მალოთ აი ამიქვისო გარემოში ყოველგვარი ძალის ხმების გარეშე და ნუ რაღაც ასაც მიუწია თუ არ იცი და შეგვე წავდე მასწავლებელთან და ვისწავლე ხო ყველა უნარები არის დასწავლადი და რაც შეიძლება პირველი თავისებურებებს ადამიანი ყალიბდება თავის ცხოვრების მანძილზე ხო ბავშვობა მე მოზარდება ხო ფსიქოლოგიის დამხმარება ეს ისეთი პერიოდები როცა ძალიან ბევრ რაღაცას უნდა მიეცეს ყურადღება ა პროცესში სწორი ჩართულობა თქვა ჩვენს თუმცა სწორი არა სწორი ძიდა რეცეპტები არ არის ეს არის სირთულე რომ ვიღაცა ბორშს ესე ჭირდება ვიღაცას ესე ჭირდება შენ ხედავ რომ სირთულეა შენ რაღაც პრობლემები გაქვს შენ შუქან ურთიერთობაში ან მასწავლებელი ხედავს რომ რაღაცა უჭირს ბორშს ხო ამისთვის არსებობენ სპეციალისტები რომ დაგეხმაროთ აი კონკრეტული თქვა პიროვნების თვისებების გაძლიერებაში და ეს რა თქმა უნდა დასწავლე ჩვენ ცხოვრების მასა ჩვენ არ ვიბადებით ყველა უნარით ხო ჩვენ ცხოვრების მასა ძალიან ბევრი რაღაცას ვწავლობ იგი ურთიერთობებს ვწავლობ ხო თუ არ მეკნება ურთიერთობა მე ვისწავლე ურთიერთობა ჩვენს ფენომენებს ვიცით რა და ის იზოლაციაში ცხოვრობს და ხო რასაც ხედავს იმას აკეთებს რა თქმა უნდა შეიძლება ის რაღაცა უნარები ძალიან მოткиნაოა შეიძლება ცხოვრების მასა და შეიძლება საჭირო გახდეს რა სპეციალისტის ჩარევა და რომ უნდა ვიცოდე როდის მივართოთ და უნდა არსებობდეთ თანასწავლე სპეციალისტები ვისთანაც მივარდა ის რეალურად დაგვეხმარება მაგრამ ამავდროულს ცოტა ისევე მინდა რომ ის სპეციალისტები წავიყვანოთ თქვენ გინდათ ეს თავბარი წავიდეთ თლიანად ასე თქვა დასწავლისკენ იმისა რომ ადამიანმა ისწავლოს სწორი გადაწყვეტილების მიღება ნუ სწორი
ფირმა არ არის თქვა ზუსტი გამონათქვამი, მაგრამ მონგებიანი ან მისაღები განწყობილების მიღება. Диалогში დავიჭიროთ და წეს გუზერს და ვინერს ეხება. მე მგონი რომ რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ ეს არის ერთი კონკრეტული სოციალური ფენის შიგნით საუბარი. ეს არის თან აბსოლუტური უცირესობა. სტატისტიკურად თვალიერთ ეს არის მაქსიმუმ 11% საქართველოში. ან 99% ეს არცოდი. და ხე გეტყვით რა თქმა. ჩვენ მქონდა ამზახოს პირდაპირი შემთხვევა ფიქრობდი ადამიანის პოლიციური ზეწოლისგან და ეს არის სწორედ ის სოციალური ფენა, რომელსაც არც ფსიქიატრთან დაკავშირებით, არც ფსიქოლოგიური კონსულტაციის უნარი არ გააჩნია. ეს არის მისი შესაძლებლობების ფარგლებს მიღება. იდეოლოგია, რომელიც გამოსავალი. ის მას არაფერი არჩევა. ადამიანი, რომელსაც აყენებს თან პოლიცია, სახელმწიფო ან ვიღაცა ვდელი ამ ძალაუფლების რომელიმე შტოს გამოვლინება, მიყავს ისეთ მდგომარეობაში, რომლის იქითაც მისთვის აღარ არსებობს სასიცოცხლო სივრცე. აი ის დემონსტრულ შემთხვევა არის ზუსტად ის შემთხვევა, როდესაც მას სასიცოცხლო სივრცე წაართვის. და არაფერი ის უკვე ცოცხალ მდგომარეობაშიც კი მყარია. მეორე მომენტია, მას არ აქვს აპელაციის საშუალება. მისთვის არ არსებობს სამართალი და აქ ჩვენ შეგვიძლია დავუბრუნდეთ სუიციდის შემსწავლელ კლასიკოს პირველ ფუნდამენტური გამოკვლევის ავტორს ემილ დურკჰაიმს. და მის მიერ მოგონილ სპეციალურად სუიციდის თემასთან დაკავშირებით მოგონილ ტერმინ ანომიას, რომელიც დღესაც ფართოდ გავრცელებულია, რა, კანონ გარეშე ყოფნა. და რეალურად ჩვენში ამ შემთხვევაში საქართველოში 99% არის ანომიაში. 99%-ს არ აქვს სამართლებრივი დაცვის რეალური საშუალება. ეხლა მაგალითებს ეს უკვე გამოყენებული მაგალითია, გამოყენებულიც არის. 2010 წელს სუსიპუში რაღაცა ჯანდარმა რაღაცა უშიშროების ერთ-ერთ სამსახური იჩერს 19 თუ 18 წლის ბიჭს, რომლის ის Skype-ი, რომ Skype-ი SMS-ზე კონვერტ გაშიფრული და Facebook-ით გაცხო, ეუბნებიან ჩვენ ვიცით რომ შეხა ჰომოსექსუალია. გაგიბაზრებთ თუ არ ეთანაშობთ. ის გადაარჩინა ორგანიზაცია ინკლუზივმა მაშინ და მისმა ინდროიდებმა ხელმძღვანელმა, იმით რომ მას უთხრა რომ წადის სასწრაფოდ მოაწყე კამერაო. და მან მოაწყო. ეხლა ნახეთ აქ რა ასპექტი არის გამოსახული. ეს იყო საშუალო ბურგეული ფენის განათლებული ბურგეული ფენის წარმომადგენელი. მას წარმოვიდგინოთ ეს გადავიტანოთ სხვა სოციალურ გარემოში. გარემოში სადაც აბსოლუტური მიუღებლობა არის ჰომოსექსუალობის, არა? ანუ ის უკვე იმყოფება ან უნდა გახდეს დამნაშავე, ანუ ანომიურ მდგომარეობაში, ორივე შემთხვევაში ანომიაში. ანუ ის უნდა გახდეს დამნაშავე სახელმწიფოს დავალებით, საკუთარი სხეულით ივაჭრო სახელმწიფოს დავალებით და ვიღაცები დააშანტაჟოს, ან სახელმწიფოს დაეხმაროს ვიღაცების დასაშანტაჟებაში, ან მეორე ვარიანტია ის საკუთარ მორალურ კოდექსთან არის კონფლიქტში და მას სხვა არაფერი არჩება გარდა ფიქრობის ეს ხოჩვის აი ეს დურკაიმური ვარიანტი მას. ან მოდის ვიღაცა მას უნადგურებს სასიცოცხლო სივრცეებს. ჩვენ ეს ვიცით რა არის ქართული ლიტერატურის მასწავლებელთა იგივე რაც ნიკოლოზ ტიფანიძე, ლიაშვილი და ასე შემდეგ. ანუ არსებობს ძალიან დიდი სოციალური გაზომილება, სადაც უბრალოდ ვერ ვეტყვით რომ იცით რა მგონია ამაზრზენი ნეოლიბერალურ იდეოლოგიაში და ანტიადამიანური აი ამ პარემაში, რომ უნდა იყო ნებისყოფა, რა ნებისყოფა შეთხოვა ადამიანს, რომელიც იმყოფება ისეთ სივრცეში, სადაც არ არსებობს. ანუ ეს ნებისყოფა და ძალისხმევა და რაღაცა სულიერი ისეთი ვარჯიშობები, ეს არის ისე ბუბავი წყდება გარკვეული სოციალური და კულტურული ფენის პრივილეგია. ეს არ არის იმ ადამიანების პრივილეგია, რომელსაც დღედა გამოუწევს არსებობისთვის ბრძოლა. იქ არ ხდება არანაირი ნებისყოფასა და ძალისხმევაზე არ არსებობს ლაპარაკი. ვერცერთ მაგალითს ვერ დავასახელებ. ვიგონებთ რაღაცებს, ანტონიო გრამში, დაბალი ფენიდან წარმოსული, მასაც ჰქონდა
მიუხედავად ყველაფრისა, მაქსიმ გორკისაც ჰქონდა. ყველას აქვს ბიოგრაფიებში და დავაკვირდებით რაღაცა კულტურასთან კავშირი. ადამიანთა ფენები, რომლებსაც ადამიანები, რომლებსაც არ ჰქონიათ ეს, არ მოხვედრილან ამ გარემოში. და დაძმობილი რა არავინ არ ფოტლაში მის დადის, ის აი 9% მოცილესობას მიეკუთვნება. და სხვა ფენიდან წამოსული იმას რაღაცა ლიდერთა სკოლა, ეს ამაზრზენი იდეოლოგია, რომელიც 70-იანი წლებიდან მოდის და ჩვენში დღეს გაბატონებული ისეთი, მათ შორის ისეთი ოდიოზური კლონადების მიერ, როგორც რაღაც გირჩები და პოემები და რაღაც ისეთ სამარცხვინო მოვლენები და აი ამ ყველანაირი სოციალური ფაქტორის იგნორირებით ქადაგებენ რაღაცა ამაზრზენ სიბრიყეს, რომელიც არის გამარჯვება, ძალისხმევა, ვერ მოთხოვ ადამიანს, თუ მას ის არ არის უზრუნველყოფილი სტრუქტურულად, გარემოთ, სოციალურად, კულტურულად და ასე შემდეგ. აი ეს მინდოდა შემიშვისა. პირველ ხო, მაგრამ რა თქმა უნდა, შემიშვისა შეიძლება მაგრამ ეს ყველაფერი რაც შენ თქვი, რა თქმა უნდა, ეგრე არის მოდი მეტაფორებს მოვაშორებ, პირად თქმა უნდა. მაგას და ვიტყოდი რომ ამ ხალხ სხვა გამოსავალი არ ქონდა, ხო? ყველა ეგრე გამოვიდა რომ სხვა გამოსავალი არ ქონდა. ის რომ სხვა გამოსავალი არ ქონდა ამ მომენტში, ამ მომენტში სხვა გამოსავალი არ ქონდა, მაინც მინიმუმ არ ცოდნასთან რომელიც მისი ბრალი არ არის. ის არ ცოდნა, თქვა თემუშტურა, რომელიც აიძულეს და მას აქვს კონფლიქტი ჩემი აზრით, მისი არჩევანი შეიძლება ჰეროიზაციას ვაკეთებ და შეიძლება არა, თემუშტურა ძეგლი უნდა ხომ რა მას აქვს მოიღო კონტექსტი, რომელსაც არ აქვს გავსი, მაგ მისი მსგავსი კინა ხელისუფლების დროს ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი და ეს უბრალოდ აქაც რო კვლავ გამეორდა და მსგავსი რაღაცა კვლავ მეორდება, ეგ არის უბედურება. გამოსავალი იყო ის, რომ დავრიგე მას, რასაც ხუთების გაეკეთებინა ერთი, ან დამსგავსებოდა იმას, ან გაქცეულობა, ან რაღაცა, რაღაცა ცენტრი გაეკეთებინა. მან ეს გზა აირჩია. საინტერესო რა არის, ცეგლიდაც მოდის ორი, აი ორ მაგი მარკუხის თეორიის მიხედვით, მაგას ჩვენ ნალაპარაკები ვართ, გიორო, ამ ორმაგ მარტოხში როცა ხდება ადამიანი, რომ ან ეს ქცევა უნდა გააკეთო, ან ეს ქცევა უნდა გააკეთო. თუ კი შენ მიდიხე წახვედი, ქვევით წახვედი, ანუ სამკუთხედის ეს წვერი თუ წამოვიდა ქვევით, ეს არის დესტრუქცია რა. ეს არის დესტრუქცია. მაგრამ არსებობს ის, როდესაც ეს შეგვიძლია შენ კონსტრუქცია გააკეთო რა. და მაგრამ არ არის აუცილებელი, რომ აქ მაინდამაინც ისეთი განათლება გქონდეს, ან ისეთი ყველაფერი, რომ მაინდამაინც ისე ყველა. შეიძლება, რომ მას მაინც მოუძებნოთ გარკვეული პიროვნული ფსიქოლოგიური ნიშნები, რომელიც მას მიდრეკილს გახდიდა დეპრესიისკენ და მე მინდა, რომ მაინც თქვენ სიმას გარდა, თქვენ ფაქტიურად ჩამოთვალეთ ყველა ძალიან მნიშვნელოვანი რისკ ფაქტორი, რასაც პრაგმატულად რომ მიდგეთ. სოციალური პრობლემების ეწოლა, ძალადობრივი დამოკიდებულება ადამიანის პროფესიაში გასახასარაზე, აქეთ უზრუნდა ყველანაირ სივრცეს, მაგრამ და არის ფანტაზიური ესეთი დამოკიდებულება, პაპა რა დარჩა და ეს მისთვის გამოსავალია. თუმცა არის მეორე მიმართულებაც, ესე თქვა, ჯერ ჩვენ კენა ვაიძულეთ ადამიანს ყველანაირ ყველაფერს გამოცოს. ჩვენ უნდა მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ის ესე დაუსაზრეს მდგომარეობაში არ აღმოჩნდეს. ხო, და ჩვენ რაღაც დახმარებით მექანიზმი შევქმნათ, რომ მე მაგ დავლენას მაქსიმალურად ეკიპეკები მიძღოთ, ეკიპეკებს წარმოვიყვანოთ აკეთება, რაც კი შესაძლებელია, რაც კი ცოდნა და გროვილი, იმისთვის, რომ ჩვენ ადამიანს დავეხმაროთ ამ მდგომარეობა გამოყვანაში, ჩვენ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. ხოჟოში, ეს არის მეორე გზა და მე ჩემი პირადი დამოკიდებულება და ნამდვილად ბევრად უფრო მეტყვი ამ მეორე გზას, რომ თუ მე რამე ვიცი,
რომ ამ პრობლემას მოგვარება როგორ არის შესაძლებელი, ნუ და მაქსიმალურად ვისარგებლო, ყველა რესურსი ავამუშავო, ავამოქმედო, სახელმწიფო ვაიძულო, იგივე ჩვენ საჯავახურების სერვისებთან მუშაობ, საჯავახურებში ვაში მუშაობ, კონკრეტულ სერვისებს დამეგვაზე, ყველგან ავამუშავო, ყველგან სადო, ყველგან ჩავდეს მექანიზმი, რომელიც ადამიანს დაეხმარება, რომ ყველაზე გაუსაძლისი სიტუაციიდანაც ის გამოვიდეს. Да, მოძებნას გამოსავალი. ხო, მაგრამ რა ზოა? Я сказал, что мандат дали, что он вот какие-то работы сделать, вот сайт на темазе საუბრობთ რა. რომ сайт чуть-чуть чудный, ხო? Там зимы, а вот адамянისთვისაც. Да, вот ещё там, вот чудный ту, каргия ту, ра, ра феноменია. Давайте позитивный. ეს ცება. კი, რა თქმა უნდა, და გომარეო. ვისთვის არის ცუდი? ოჯახის წევრებს. ანუ ძირითადად ჩვენ იმაზე ვიასაუბროთ, ვინც დაუშვათ გარდაიცვალა, რა? არამედ ოჯახის წევრებს ვინც დარჩა იმანდოსავ, ვისთვის უპასუხოდ დარჩა, ხო? თუმცა ადამიანები როდესაც ვერ ამთავრებენ მათ აქვთ სიხარული იმის რომ გადარჩნენ. ხო, აი ეს ინფორმაცია თუ მაგრამ ეგ ინფორმაცია თუ არ მაგრამ ეგ არის კონკრეტული შემთხვევა. კონკრეტული შემთხვევები. მაგრამ მე ძალიან დიდი ხანდაც არ ვჯელობ, შეგვიძლია ასეთ რაღაცაზე შევთანხმდეთ. კიდე ორი შეკითხვა დარბაზიდან, მე დავასრულოთ აქ საუბარი და თუ თქვენ ძალიან არ დაგიხართ, მაგრამ არ ხართ და ზოგი ფსიქიატრის და ზოგი ფსიქოლოგის წერილებით ვარ მისარგებლებ და ხუმრობ. და ესენი სუპერმარკეტი. ხო მაგრამ ხო მაგრამ რაღაცნაირად ფატრო სუიციდი მაიცა მაიც იმ ადამიანისთვის გამოსავალი იყო რომელიც ფატალურად ან მე შევჩნდი რა თქვენ გაქვს თარკული რომანტიზება სუიციდის მე არა რომანტიზება რომელიც მაგის აფორსებელი არა რა ჩვენ თავიდან არა ჩვენ უბრალოდ ჯერ ესე ძანელები შევდგა მე რაიცით რომ ეს გამოსავალი არის საკმაოდ ეს ანთერგული ანთერგული არა მე მინდა რომ თქვენ გაგაფიქროთ ისეთ თემებზე რომელზედაც ამცხაროთ მე ძალიან ბევრი მაქვს დაფიქრი და გალაურებურად შეხედივარ რა მე შეხედივარ ესეთ სიტუაციებს რომელსაც ჩემ თვალში ჩაიდინა ადამიანმა სუიციდალური მცდელობა და გადავარჩინეთ რა ეს რატო ეს რატო უკნა და რატო გააკეთა რატო გაუკეთა საკუთარ თავს რაღაცა ეს რა მიქნა ეს ეგოცენტრული ადამიანის დამხასიათებელი და ხშირად ჩვენი აღდგენების ხალხი საერთოდ ეს ქართული კულტურის დამხასიათებელი მოდი კითხო შვილებსაც თქვენ რომ სიბერეში წყლის მომწოდებელი ყავდეს ვიღაცა და არა ის ადამიანი დადგეს და ეგ ხო ეგ თქვა ხო აი ზუსტად ეს კატეგორია ეს რა კონკრეტული შემთხვევა და მაგაზე სერიოზული შეხმობებიდან რომ და რა თქვა პასუხის გელოპა ამხრეკერთა იმას მოდით შევთანხმდეთ ორი კითხვა არსებობდა და პროკურორი აბარგე. აი, ეგა, აი, მე წარმოვიდგინე, რომ შეიძლება მე მქონდა ჩემ ძმაზე იგივე ფხარეს რა გამიკეთა, იმიტომ რომ მაგალითად მე ვცდილობ დიდ პასუხის გელობას თუ რამეს გააკეთა, თქვენია რომ მე უნდა ჩავერე და მოვარ ყავა ეს სამ. ეგ არის შეიძლება. აი, ჩემ პრობლემა რა არის? მოდი შევფასდეთ, რომ ორ კონკრეტულად შეკითხვას პასუხობ და მე საუბრობ კარტოფილზე. თქვენ და უკან უნდა და ხელს ხედავდი და თქვენც გიდოდათ, ხო? კი, ბატონო. ოი, ფაქტ ნინო შეიძლება ძალიან მომეწონა ეს იდეა და დიდი მადლობა თუ შეძლო წავაკეთოთ და გავავრცელოთ კიდევ ნებართვას მიხო და
აქ წერია ასეთი ფრაზა: მე მესმის შენი, ანუ ვიცი როგორ ძრო ხაუჩელველი რო ადამიანს თანაუბრო და როგორც წერია ეს ფრაზა ხო, ანუ ბაგაზე მინდა ზუსტად საუბარო, ეს სიტყვები თვითონ არაფერს ნიშნავს ამადამიანებს და ამ სიტყვების შემცვლელი რაიმე ქმედება რაც შეიძლება ისეთი გაბაკეთოთ, რომ თავის თავში გულისხმობდეს არაპირდაპირი მნიშვნელობით, ან დავაღიძიან ჩვენ როგორ გესმის ჩემი გურჩენი ჩემი გომარებაში ხო არ ხარ ეს მართლა არ არის კარგი ფრაზა ხო? არ არის არ მოსწონს ეს ფრაზა. რაიმე შეგიძლია ანუ მე თუ შეიძლება ადამიანს აგძნობინო რომ ის გმირი ხარ არა ასეთი გამაღიზიანებელი ფრაზები თარმედ რაიმე ქცევის საშუალება იყავი მის გვერდით უბრალოდ მოგცეს და ძალიან ფუტ აი ეს იმით რომ მე შენი და ია ფრაზა თქვა მე შენი თანადაზვეთ აღწერილი ისე ამას კიდე წარმოიშვა შეერთდები და ამაც ჩება ეს თავჭდება რომ ამას ყოველ მომენტში მე არ შეიძლება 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 მაგრამ თუ ყველაფერი ინდივიდუალური ამოდი შევთანხმდეთ მაგაზეთ რომ ზოგიერთისთვის ამის გაგონება რომ მე ის შენი შეიძლება იყოს დახმარება ესე თუ არ მიქნებით ძალიან რადიკალურები ეს გავისწავლე არ უნდა დავამატოთ ხო ეს სიტყვები ხო ეს უბრალოდ კომუნიკაციის დასწრება მცდელობა. კითხვები ვისაგან ხელი აიწიეთ? უკან აღარა. თქვენ გიდოდათ, ხო? თქვენ გიდოდათ. თუ აღარ ზიანით, კი დავსვამდი კითხვას გავიანო. ასე. ალბათ რა ბევრი ადამიანი ისმენს საკითხს, შეიძლება ქონია ეს პრობლემა, ოჯახის წევრია. ხშირად რაღაცა ძალიან ზუსტი რეკომენდაციების გაგონება გვინდა ხოლმე. ყოველდღიურად ესეთი, მაგრამ მაინც გიხავდი ალბათ ჩვენს კონგრესს როგორ უნდა მოიქცეს ოჯახის წევრი ამ დროს? ვაი, ეს ერთი კითხვა მაქვს და მეორე, თქვენაზე მასმედიას რა როლი აქვს და რა ყოფილა ისაც არ რა როგორ შეიძლება თქვენი ასე ეს ყველაფერი აი ამ კონგრესში მოდი კითხვა ძალიან ისეთი რთული კითხვა არის და აუცილებლად პასუხი გასაცემი. მედიას განსაკუთრებით მიმოწერით ყურადღებას, იმიტომ რომ აქ სპეციალური გაიდლაინები და შემოფარგლებული ინფორმაციით არსებობს გაიდლაინები, სადაც პირდაპირ არ გამდებია რა უნდა გააკეთო და რა უნდა გააკეთო, ისეთი კითხვები შეიძლება და მართლა გასათვალისწინებელი ეს არ არის ვიმასი სურვილი, ეს არის შეგაკეთება, ანალიზი შეგაკეთება სანამ ამდენ განათლებას გაწყობთ ინფორმაციის აღწერისას თუ გადმოცემას. რა შეიძლება რა უნდა გააკეთო ოჯახის წევრებმა? თქვენ ფსიქიატრი ხართ, კონკრეტულად დაგმინდეს და ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს საძაგრენო ფსიქიკური მდგომარეობა. პირველ რიგში უმარესდება უფრო ოჯახის წევრი ხართ, ოჯახის წევრი შინაგან პირდაპირ თავსაც რაღაც განელებიან ხოლმე, რა თქმა თუ მდგომარეობაში ყოფილი ადამიანი, რომელიც რაღაცებს განიცდის და ამის ვერბალიზება უჭირს, ბუნებრივია შეიძლება რაღაც დისკორდიაში წარმოიქმნას. ქმედებებში, რომელიც მაინც და მაინც ესეთი ადვილი სატანი ოჯახის წევრებისთვის არის. კი, აი ასეთ მდგომარეობაში პირიქით უჭირს ოჯახის წევრებს არასდროს როდეს უკავშირდება განები უნდა გაიგოს, რომ მომავალში არის პრობლემა და გვერდში ბომ არის ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი რა რაც შეიძლება გააკეთოს ოჯახის წევრს, მეგობარს და ახლო ქალბატონს. პირდაპირ მნიშვნელობა როგორც თქვა, პირდაპირ შეიძლება საერთოდ არ გაესაუბროთ. საერთოდ არ ესაუბრებოდეთ, მაგრამ აი თუნდაც ის რომ მას ესმის რომ თქვენ გვერდზე ოთახში თუნდაც პატარა რაღაცა თქვენთვის რაღაცას მაინც აკეთებ, ეს მის მშობლებია. მაიკო, შეიძლება რომ იქნებს თუ რაიმე ერთი რამე მიდოდა სანამ დავამთავრეთ მადლობას გადავიშვით ეს რაღაცა. ესე ბერამიზე ვერ მოვაკარეთ, ეს არის სტიგმა, ძალიან მაინტერესებდა თქვენ საშუალებებში რა ხდება ამაზე, მაგრამ ბოლოს სანამ დავამთავრეთ ერთი შეკითხვა მაქვს, თქვით რომ არ არის სისტემა. და მიდოდა რომ ბოლოს ყველას ველაპარაკოთ, ამაზე ძალიან მოკლედ თუ შეიძლება. თითქოს ეს ისეთი პრობლემაა, როდესაც სისტემა მხოლოდ სუნდია ხოლმე, დიდად ეფექტური არ არის და არის მნიშვნელოვანი ადამიანი, არ არის ეს ყველა მოგვითხრო.
ფიზიკურად გვეძებოდა თუ და დაგასწრე ხო მაგრამ იყო აი ამის აუცილებელი მაგრამ არასაკმარის ხო აი ეს მითხოდა რომ არ არსებობს სისტემა რა შეიძლება თან ადამიანებმა ვინც გვერდით არიან ან სისტემა ხო არ შეიძლება თვითონ იყოს ან არაეფექტური ან შეიძლება წამახალისებელიც კი შეიძლება იყოს აი ამ თერგებდა სისტემა ხო შეიძლება პროფესორი დახმარებს ისე როგორც მოდი და არა სისტემა და როგორც რეგულაციებს აუცილებლად უნდა მიმართოს სპეციალისტს ეს სპეციალისტი სწორედ გვერდში გომა ძალიანშოვანი მაგრამ იმ ახლოსის რესურსია თავისი ემოციური რესურსია და ის კიდე რაღაც ცოდნა როგორ შეიძლება მოგოს პრობლემა ამიტომ აუცილებლად უნდა მიმართოს სპეციალისტს რომელიც დაეხმარება ახლოსაც რომ შეიძლება ახლოსი ძალიან ემოციური დანალიზი და მოდი მაგერმა შეიძლება ეს პირდაპირ დახმარება ჯერ დავატებდი მე დავამატებდი იმას სისტემაში, როდესაც მე ვამბობდი არსებული სისტემა, რატომ თქვი ეს ფრაზა, რომ არსებული სისტემა ფაქტორი წახალისებს კიდევაც ამ ცვლადობას. იმიტომ რომ ჩვენ ვერ თავაზობთ რეალურად ახალგაზრდობას, ვერ ძროგაზრდობას, ვერც საჯარო ხსნების სისტემიდან გამოსულ ადამიანებს, ვერ თავაზობთ ისეთ განვითარების საშუალებას, რომ მან რომ მისი დრო იყოს სტრუქტურირებული. მე დაგესრულ თქვა რა, ამ ტერმინოლოგიით თქვა. ანუ მას კონდეს დრო დაკავებული და თუ დრო დაკავებული და გამარება რამდენი ფიქრი ციკლის რეალიზაცია. რეალიზაცია უნდა კონდეს. როდესაც არაკაც ეს არის ძმო ის კარგი, ძალიან დიდი მადლობა. შემოგვიგზავნეთ ყველა